დახრული პოლიტიკური თოქშოუები და კამათი ახალ პროექტებზე 180-მდე გათავისუფლებული თანამშრომელი, მათ შორის წამყვანებიც, დაპირისპირება ტელევიზიის შიგნით და საპროტესტო აქციები, საუბარი ზეწოლაზე და მიკერძოებულობაზე, ფინანსური პრობლემები და მილიონობით ლარის დანაკლისი, რა ხდება საზოგადოებრივ მაუწყებელზე. ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ჩვენი სტუმრები, მე მთავარ სტუმრებს წარმოგიდგენთ, ესენი არიან: ემზარ გოგუაძე, დავით პაიჭაძე, ეკა კვესიტაძე და დოდო შონოვა. ჩვენ სტუმრად გვყავს აგრეთვე დარბაში სტუმრად არიან ჟურნალისტები, რომელთანაც მე მოგვიანებით დავიწყებ საუბარს. ბატონო ემზარ, პირველი შეკითხვა თქვენთან ექნება. რამდენიმე საათის წინ დასრულდა დღეს ბორდის სხდომა. რა საკითხები განიხილეთ და ისაუბრეთ თუ არა ეკასა და დავითის გადაცემების დახურვაზე? ეს არ გვისაუბრია ეკასა და დავითის გადაცემებთან დაკავშირებით. დღეს განვიხილავდით ჩვენ ბიუჯეტებს გადაცემებისას, ახალი გადაცემების ბიუჯეტებს, რომლებიც უნდა გავიდეს 1 ოქტომბრისთვის, ან ოქტომბრის დასაწყისში, ჩვენს ეთერში. და ახალ გადაცემებს შორის არის პოლიტიკური თოქშოუ. არ, პოლიტიკური თოქშოუები არის, მაგრამ ფორმატი ჯერჯერობით არის მხოლოდ გარკვეული იმ თვალსაზრისით, რომ ეს იქნება ერთი ხაზი, ერთიანი ხაზი პოლიტიკური თოქშოუებისა. თუმცა ეს არ იქნება იმ სახელწოდებით, რა სახელწოდებებიც იყო მანამდე. დანარჩენი ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია, იმდენად რამდენადაც ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ არ ჩავერიოთ მენეჯმენტის იმ გადაწყვეტილებებში, რა გადაწყვეტილებებიც არის მათი დისკრეციის სფერო და არა ჩვენი. წამყვანებზე არ იყო საუბარი? არა, წამყვანებზე ჩვენ ჩვეულებრივ არ საუბრობთ, პერსონალიებზე არ საუბრობთ, პრივატულ საუბრებშიც კი არ გვაქვს ჩვენ მაგ თემებზე საუბარი. მე ვგულისხმობ გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებელს ამჯერად, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დელიკატური თემა. ჩვენ ვცდილობთ არ ჩავერიოთ ამ საქმეში. სწორედ ამის გამო, რომ ეს თემა დელიკატურია, ხომ არ არის პირიქით თქვენი ჩარევა ბევრად უფრო აქტიურად საჭირო? ჩვენი ჩარევა იმდენად არის საჭირო, რამდენადაც დასაჩქარებელი არის თოქშოუები დღეს. ჩვენ მათ მივეცით რჩევა, რომ რაც შეიძლება სწრაფად დაიწყონ ეს გადაცემები, თუნდაც ერთი კვირაში, რაც სავალდებულოა, იმიტომ რომ არსებობს ნორმები, არსებობს ვადები და ამ ვადებს ჩვენ უკვე გადავაცილეთ. ასე რომ რამდენიმე თვეში რატომ ხდება ეს? ასე რომ სწორედ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რომელიც ყველაზე მეტად არის ალბათ პასუხისმგებელი, ალბათ არა, არის ყველაზე მეტად პასუხისმგებელი იმაზე, რომ არჩევნების წინ იყოს პოლიტიკური თოქშოუ, იყოს საუბარი პოლიტიკაზე, იყოს შეხვედრები კანდიდატებთან, მათი პროგრამების განხილვა, თქვენ არ გაქვთ არც ერთი პოლიტიკური შოუ და ის შოუები, რომლებიც ჰქონდათ, დაიხურა. მე პირადად რატომ არ შეიძლებოდა შენარჩუნებულიყო ეს პოლიტიკური თოქშოუები მაგალითისთვის? და თუ ბორდი ან ხელმძღვანელობა მოგვიანებით გადაწყვეტდა, რომ ეს შოუები შესაძლებელია, მოგვიანებით დაწყებულიყო ამაზე საუბარი. ბატონო, გეთახმებით. თუნდაც კონტრაქტის ბოლომდე მაინც შეესრულებინათ კონტრაქტი ამ ორ წამყვანს, რომელიც მათ ჰქონდათ. ჩვენ ვართ ღია ყველასთვის. რასაც ვაკეთებთ, არის გამჭვირვალე. ჩემი პოზიციაც არის ყოველთვის გამჭვირვალე. მე გეტყვი ჩემ დამოკიდებულებას, თუმცა არ მინდა იმოქმედოს გადაწყვეტილებაზე და ალბათ აწივე აღარც იმოქმედებს, რამდენადაც ეს გადაწყვეტილება მიღებული გახლავთ. მე ამ თოქშოუების დახურვის, ამ სახით დახურვის წინააღმდეგი ვიყავი. თავად მე ამ სახით დახურვის რას ნიშნავს? ანუ უნდა გაგრძელებულიყო? არა, უნდა გაგრძელებულიყო. ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი მაინც უნდა გაგრძელებულიყო. ამიტომ რახან ვერ ვერევი ამაში და არ ვერევი. ამიტომ უმჯობესია მე ჩემი საქმეს, რასაც ქვია ბიუჯეტი, რასაც ქვია თანხები, რასაც ქვია გადაცემების ცალკეული, ჩვენ ძლივს მივაღწიეთ წელს. ფაქტობრივად ახლახანს მივაღწიეთ იმას, რომ ცალკეული გადაცემის ბიუჯეტი შემოგვიტანეს. აქამდე ეს არ ხერხდებოდა. აქამდე დარღვეული იყო, მეგობრებო, სამეურვეო საბჭოსა და მენეჯმენტ შორის კომუნიკაცია. თვეობით არ ხდებოდა ეს. ის ბრალი იყო ეს. ეს იმის ბრალი იყო, რომ როცა გამოვთხოვდით მას, მობზანებულიყო წინა გენერალურ დირექტორს, ის არ მოდიოდა ჩვენს ხდომებზე. კომუნიკაციის არ ქონა ჩვენი ტიპის ორგანიზაციაში, სადაც სამეურვეო საბჭოა და სადაც მენეჯმენტია და გაყოფილია მათი დისკრეციები, ყოველად შეუძლებელია. იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიყოთ საქმის ყურში, რა ხდება ფინანსებთან დაკავშირებით. იცით, ბოლოს ხდომებზე ჩვენ უამრავი საქმე გავაკეთეთ.
ჩვენ განვიხილეთ დაწურილებით ყველაფერი, რაც იყო წარსულში, რაც ხდება დღეს, რაც არის პერსპექტივაში. Იმიტომ რომ 2 ან 2 სექტემბერს თქვენ ამბობთ, რომ ყველაზე რადიკალურ მომენტში, ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში თქვენ ვეღარ ერევით და ვერ წვით მენეჯმენტის გადაწყვეტილებებს. მიუხედავად მე აქვე გავუსამხათ, რომ თამჯდომარე, წინა თამჯდომარე იყო ბორდის დანიშნული, ბორდის თანხმობით დანიშნული და შემდეგ ბორდის თანხმობით დანიშნა აგრესო მისი მოვალეობის შემსრულებელი ყემალაძე. ბორდის თანხმობით ინიშნება ყველა თანამშრომელი. რა თქმა უნდა, რატომ დაეთანხმეთ? ვის? ყემალაძის დანიშნას. და რატო არ უნდა დავთანხმებოდი? თქვენ მოგწონთ მისი გადაწყვეტილებები? რომელი გადაწყვეტილების გულისხმობ? ყველაფერი როგორ მომეწონება? არა, ეს არ მომწონს, მაგრამ ეს არ არის საკმარისი საფუძველი იმისთვის, რომ მე არ მომწონდეს თამას ყემალაძის, ასე ვთქვათ, ის მდგომარეობა და ის მოკლევადიანი. ლიხსიქით და ლიხსახით ალბათ გადაცემა, ხო? არა, ლიხსიქით და ლიხსახეთზე არ არის საუბარი. მეგონი ამ დიალოგები. ჩვენ ვნახეთ, რომ ყემალაძე აპირებს აგრეთვე გადაცემების გაკეთებას საარქივო მასალებით. მაგალითად ეს მოგწონთ? თქვენ მეკითხებით ისეთ რამეს, რაზეც მე პოზიცია წესით მაქვს, მაგრამ ამ პოზიციის ასე საჯაროდ გამოხატვა უპრიანი არ არის. რაც შეეხება მის გადაცემებს, ეს არის სხვა მხარე, ეს არის მის შემოქმედება, იქედან ის არიღებს ხელფას. რაც შეეხება თამას ყემალაძის მოვალეობის შესრულების მომენტს, ის არის დროებით, მეგობრებო. ჩვენ სხვა რო ყოლოდა უკეთესი კანდიდატი. ჩვენ ქონდა ეს მოცემულობა მენეჯმენტში. რო ყოფილიყო უკეთესი კანდიდატი, მაშინ თხოვდით მას. თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, რომ ეს არის ნამდვილად დროებითი თანამდებობა. ეს არის მოვალეობის შემსრულებელი. რასაკვირველია, ჩვენ არჩევნებამდე უნდა მივიდეთ როგორმე. თქვენ ამბობთ, რომ თქვენი პოზიციების გამოხატვა ხშირად თქვენ არ უნდა მოახდინოთ ასე საჯაროდ, მაგრამ თქვენ ხართ ბორდის წევრი, საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის წევრი და პრინციპში ის რაზეც მსჯელობს ბორდი უნდა იყოს ღია საზოგადოებისთვის. მე არის კიდე ხია. თქვენ ხომ ბორდზე გამოთქვამთ თქვენს აზრს? კი, მაგრამ გადაცემების შესახებ არა. აბერის შესახებ საუბრობ. აი იმ თანხების შესახებ, რომ რაც ჭირდება, როგორი დასაბუთება ახლავს ფინანსური გადაცემებს, გაყოფილია. თუ შეიძლება რა ჩვენც ჩავერევით. აი თქვენ გადმოვდივარ ზუსტად. დიახ. კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია ეკა. ხო, ეხა ბორდი. შეკითხვას აღარ დაგისმუნდობ, რომ გასაგებია. და არ ჭირდება შეკითხვების დასმა. აქეთ დავსვრ შეკითხვებს. თამას ყემალაძე მოცემულობა არ ყოფილა, ეს მოცემულობა შექმნა თავად ბორდმა, იმიტომ რომ ის შემოიყვანეს აბსოლუტურად გარედან, როდესაც პირველად მოიხსნა ბარათაშვილი, ასე რომ მოცემულობა, რომელიც არსებობს, ეს არის ბორდის მიერ შექმნილი მოცემულობა და ამიტომ ბორდი ამას სხვას ნუ გადააბრალებს. ეს ერთი. ბორდის მთავარი ამოცანა არის, რომ ის ყველა გადაცემა, რომელიცაც შესთავაზებს მას ადმინისტრაცია იყოს თანხმობაში არქის პრიორიტეტებთან და არქის პრიორიტეტი არ არის არც არქივო მასალების გაკეთება, არც თამას ყემალაძის მიერ გადაცემების წაყვანა და 99 წლების დაბრუნება ლიხსიქით და ლიხსახეთ რაღაცა თბილისზე. ვიცით, რომ ნეკროლოგების აღდგენის სურვილიც ჰქონდა ბატონ ყემალაძეს ერთ-ერთ თათბირზე, მაგრამ ეტყობა, ნუ ეხა ამ დონემდე ვეღარ მივიდა და შეიძლება. პირდაპირ მნიშვნელობით ვამბობ და მნიშვნელობით ნეკროლოგი შეიძლება განვიხილოთ. და მე ერთ-ერთი უბრალოდ გული დამწყდა, როდესაც დღეს მის მას მოусმინე განცხადებას, რომ ბავშვობაში იყო ჩვენს ბავშვობაში ერთი ძალიან კარგი გადაცემა, 1000-ად კაცი დაფას და 10000-ად ზრდილობა და აი ეს გადაცემაც უნდა აღიდგინონ, იქნებ მისმა მომხრეებმა, ბატონმა კორკოტაშვილმა, კაკაბაძემ და ასე შემდეგ, რომლებიც ფუნებით დარბოდნენ ორი დღის წინ ტელევიზიის წინ, ჩაუჯდნენ ამ გადაცემას და ისწავლონ რა ის როგორი ზრდილობიანად უნდა მოიქცენ საზოგადოებაში და ფუნებით ცირბილი ეს არ არის. ის ანუ რაღაცა სარგებელი მაინც მივიღოთ ამ ახალი ძველი გადაცემებისგან. ეს ისე ლირიული გადახვევისთვის. რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, ბორ ძალიან დიდი ხანია და ეს არ არის მხოლოდ ყემალაძის, ყემალაძემ უბრალოდ დაასრულა ეს პროცესი, რომელიც ბარათაშვილმა დაიწყო და ეს პროცესი. იმიტომ რომ ზაფხულში უკვე იყო ამაზე საუბარი. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან აპრილში ეს, როდესაც დანიშნა ბორდმა ყემალაძე ბარათაშვილის გადაყენების შემდეგ, მოიყვანა და რა კრიტერიუმებით კითხეთ ბატონ ემზარს, ანუ რატომ შეარჩია ბორდმა თამას ყემალაძე? იცით, ვინ იყო თამას ყემალაძე? რა გაუკეთებია მას გარდა იმისა, რომ ლიხსიხით და ლიხსაკეთ მიყავდა, რომელიც უნდა რომ ახლა აღადგინოს? თანამედროვე ჟურნალისტიკის სტანდარტში საერთოდ როგორ ჯდება ეს ადამიანი, ან რა უნდა გააკეთოს მან საზოგადოებრივ მაუწყებელზე?
ეს ადამიანი მხოლოდ საბჭოთა კავშირის დროს მუშაობდა ტელევიზიაზე. როგორც მენეჯერს აქვს გამოცდილება? მენეჯერს რა გამოცდილება აქვს? იქნებ როგორც მენეჯერს აქვს? როგორც მენეჯერს კი გვახსოვს, ასლან აბაშიძის გაზეთის რედაქტორი იყო ეს და ალბათ ესა დაუფასებელი გამოცდილებაა მისი. Და ეს საუბრები ჩვენი გადაცემის დახურვაზე დაიწყო აგვისტოში, ეს სწორედ ის პერიოდია, როდესაც დაიხურა მეცხრე არხი, როდესაც შეტევა მოხდა მაესტროზე, როდესაც ჟურნალისტები გადავიდნენ და მოხდა იმედის გაძლიერება. ზუსტად ამ დროს დაიწყო ჭორები ჩვენი გადაცემის დახურვასთან დაკავშირებით. ძალიან კომიკური და აბსურდული სიტუაცია შეიქმნა, იმიტომ რომ არც ბარათაშვილი, ბარათაშვილი 8 თვის განმავლობაში იყო ამ ტელევიზიის ხელმძღვანელი და ერთხელ შემთხვევით შემოხვდა საგრიმიოში. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ არხის დირექტორი, რომელიც არც ერთხელ არ ხვდება თავისი მთავარი ток-შოუების წამყვანს. არ აქვს მასთან პრეტენზია, არ აქვს შენიშვნა ან მოწონება. რაც კომუნიკაცია ხომ და არსებობდეს არა? ხო და ხო წარმოუდგენელია ხო თქვენ რომ ნიკა გვარამიას არ ხვდებოდეთ, ხო? თვეები გადიოდეს ისე რომ არ ხვდებოდეთ. შესაბამისად ჩვენ არ მოგვისმენია მისგან არც კრიტიკა, არც შეკება, არც პრეტენზია, საერთოდ არაფერი. მოვისმინეთ ისიც უკვე მოამბის ეთერით, რომ ახალი ეთერი იგეგმება და ამ ეთერში ამ ბადეში აღარზის დიალოგები და აქცენტები. და თურმე საზოგადოება არ უნდა იცოდეს და ეს რაღაცა მისი საიდუმლო იყო, ვინ იქნებოდა ახალი არხის წამყვანები, ახალი გადაცემის წამყვანები. ეს საიდუმლო შეგვინახა ბატონმა ბარათაშვილმა და ისე წავიდა ესე იგი თანამდებობიდან, რომ ეს საიდუმლო ვერ გაგვიმსხვავნა. შემდეგ უკვე არ ვიცი რა კრიტერიუმები და რა მოცემულობით სარგებლობდა ბორდი, როდესაც თამას ტყემალაძე დანიშნა ამ თანამდებობაზე და მე არ ვიცი რა მოლოდინი ჰქონდათ მისგან და ამ მოლოდინიდან რა გაამართლა თამას ტყემალაძემ და თუ დროებითი შემსრულებელია, დროებითი შემსრულებელი იღებს ყველაზე მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს, მიიღო ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ დაეხურა არხის ორი ყველაზე მნიშვნელოვანი ток-შოუ, ხო? და ამ დროს ბორდის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ის ხო, თურმე ეს რა თურმე მე არ ვიცი, მე ბატონი ემზარი ჩემთან ერთად წამოვიდა და მე შევუთანხმდა შეხვედრები ამერიკის ელჩთან და ევროკავშირის ელჩთან და ის სხვა რაღაცებს ამბობდა ამ შეხვედრებზე. მე არ ვიცი ბატონი ემზარი საერთოდ რა არის მისი პიროვნული აზრი. ის ამბობდა ზეწოლაზე ბორდზე, რომელიც მოდიოდა ხელისუფლებიდან. ის ამბობდა, რომ მას ჰქონდა რაღაცა აზრი, რომ ეს პლურალისტული გამხდარიყო ток-შოუები და ეს ძალიან კარგი აზრია სხვა და შორის. ხო, არ ვიცი ბატონი ემზარი თქვენ სადა გაქვთ ეს აზრი და როდის გამოხატავთ ამ აზრს, მე არ ვიცი. ხო, ყოველდღურად გამოხატავთ ხან ერთ აზრს გამოხატავთ ხან მეორე აზრს გამოხატავთ და საერთოდ თქვენი აზრი პიროვნე თქვენი აზრი რა არის უკვე მე ეს არ ვიცი და უკვე აღარც მაინტერესებს მართალი რო გითხრათ. ნუ ეს თქვენი საქმეა. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ჩემი საქმეა. ამის შემდეგ, ესე იგი, დროებითი შემსრულებელია, ბატონი ემზარი ამბობს და დროებითი შემსრულებელმა თუ მიიღო ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, მაშინ ბორდი ამაში თუ ვერ ჩაერია, მაშინ სადამდე მივალთ. და თუ მან ვერ ილაპარაკა, ესე იგი, ეხლა უმტკიცებენ იმას პროექტებს და ბიუჯეტებს ტელევიზიას, რომელსაც აქვს სერიოზული ფინანსური პრობლემები. აქ მილიონობით ვალი. აი ეს ტელევიზია, რომელიც ერთადერთი ფუნქცია ქონდეს პოლიტიკური საზოგადოებრივი ток-შოუები და ეს მიმართულება ქონდეს ძლიერი, აი ამ სიტუაციაში, როდესაც ტელევიზია არღობს თავის ვალდებულებას, რომელიც მას ეკისრება ორი კანონით, რომ ქონდეს ток-შოუები ეთერში, ეხლა ბორდი და ბატონი ტყემალაძე ერთად საყვარლებს ჭუკჭუკებენ ლიხსაკეთ და ლიხსიკეთ, რამდენი დაჭდება? ან ნეკროლოგების აღწერილობა დაგიბრუნდებით. აი ეს არის დღეს მოცემული. დაგიბრუნდებით, მე მინდა გადავიდე ბორდის სხვა წევრებთან და მათ ვკითხო. ტყემალაძის დანიშნა მოვალეობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლად არ იყო მოცემულობა, ამბობს ეკა კვესიტაძე. რას ელოდით თქვენ ტყემალაძისგან? როდესაც ეს მოცემულობა შექმენით, ასე ვთქვათ, და დაუჭირეთ მხარი მის კანდიდატურას. გისმენთ. გიორგი. მე ალბათ ომში შეგზამით, ეს კითხომ იმის კანდიდატურას არც მაშინ უჭერდი მხარს და არც დღეს არ უჭერდი. რატომ არ უჭერდით მხარს მაშინ ეს გითხარით? ამ თქვენ არ მოგწონს თამას ტომალაძე? არა, მოწონს, არ მომწონს, ახო პირველი სიმპატია ანტიპატიაზე არ არის ლაპარაკი, რაღაცა რაციონალურ გადაწყვეტილებაზეა ლაპარაკი, ხო? მე მაგალითად ვერ ხვდები, ეხლა ეს არის დროებით მოვალეობის შემსრულებელი რაღაც დროით და მართალია, როდესაც არის ლაპარაკი იმაზე, რომ მან ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღო ტელევიზიისთვის და დააზიანა ტელევიზიის იმიჯი, კიდევ უფრო დააზიანა მეტად, ვიდრე მას შეეძლო ეს გაეკეთებინა, თქვათ,
Արուցի, գաղաք էթա խոյլազ է ծուդիր, ասկի շետ լուգայիք է թե բինա, իրդա պիրոտ խատ, ռաչ է խեպա... Հասկուրիս մոտ գիտեմ է խոլտուդայալ կոնքրետութ մանքրետութ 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 մ վերանայիրատ վեր արդմեուս թաոս, առատու մեմ գոնի ադամիանևիս մարդուաս, առամ է դելիմենտարով չենովիս մարդուաս մարդուասացքի վեր արդմեուս թաոս դա գավուր կոյվելի ծարմշովիս ադամիանևի շեմոցույդն են, Սա� Հոգորից արիս մագալիթատ տունդացիս բոլու պերիոտ չիրած գավիգետրու, ադամ է նոմոսացիս պիրոնուլ ատու վեբրծույթ, մեր պիրադատ գոնիարով ես չյենի մոմովալի պրոյեկտի արոմ ես էգրեց ոդեպուլի ոդերի, ռոմելից պիգուրիրև Հանամ սարամ չոյնի ու պլեոմոսի լեվեմի ամ տելևիզի աշի իկնեպա, ուգլետ այս արիս մինիմումի... Սիբաց է տուարձ տեպիք առատ, ումոնձեց թկեն Սավորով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 
თორმეტი თვის განმავლობაში ამ ტელევიზიის გარშემო, შეიძლება თორმეტი თვის ცოტა ბევრია. Რა ხდება არჩევნების შემდეგ? არჩევნების შემდეგ ორი კვირის თავზე პირველი დარტყმის ობიექტი ხდება საზოგადოებრივი მაუწყებელი. ტელევიზია ხდება დარტყმის ობიექტი პოლიტიკოსების მხრიდან. Უცნაური კოალიციების მხრიდან. Რაც პრინციპში რომ ვთქვა, ყოველთვის ხდება დარტყმის ობიექტი შიდა კლანური ინტერესების მხრიდან, რომლებიც ცდილობენ საკუთარ თვით გამორკვევას ახალ პოლიტიკურ ვითარებაში, ძალაუფლების მოპოვებას, ხელში ჩაგდება სხვადასხვა ინტერესების გამო. აი ამ გაწამაციაში გვიწევს, მე მგონი, ძალიან ექსტრემალურ პირობებში მუშაობა და ბორდი ალბათ დამეთანხმება და თო ოქტომბრიდან კვირაში ზოგჯერ მინიმუმ სამჯერ იკრიბებოდა, იყო დრო და ყოველ დღეც და დღეს პრინციპში ყოველდღიურ შეკრებების რეჟიმშია გადასული. ბორჩი ლაპარაკია, რომ არის დღეს 8 ადამიანი სახელმწიფოს, კლანების და ძალოვანების წინააღმდეგ. ამიტომ, როდესაც ლაპარაკობთ და შესაძლოა ფინანსური ინტერესების წინააღმდეგ. ამიტომ, როდესაც რაღაცებზე ლაპარაკობთ, ვინ რა, როგორ, მოდით დიდი სურათი დავინახოთ. Мы решили сказать конкретно გადაწყვეტილებას. Ეს კლანის სახელიც გვითხარით, რომ შეიძლება, იცით რა. თქვენთან გადმოვიდეთ. ძალიან მნიშვნელოვანია ხო ბატონ მელაძის გადაწყვეტილებას. მე მაგალითად გეუბნებით, ჩემი პირადი პოზიცია ბატონ თამაზ კანდიდატურას მე არ ვემხრობი, თუმცა მე ვიზიარებ მთლიანად სამეურვე საბჭოს პასუხისმგებლობას ამ საკითხზე. ახლა რატო და როგორ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, ეს შეიძლება აიხსნას თქვა ახსნა იმ ადამიანებს, ვინც დაუჭირდა. კი ბატონო, რატომ და როგორ იქნა მიღებული გადაწყვეტილება? დოდო შონავასთან გადავა. მე ხალხატონი დოდო არის საზოგადოებრივი მაუწყებლის წარმომადგენელი. ჩვენ გვინდოდა რომ აქ ყოფილიყო თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ან მისი მოადგილე, თუმცა მათ უარი განაცხადეს გადაცემაში მოსვლაზე, ამიტომ ხალხატონი დოდოა ჩვენ დასტურდა. მე ახლა ვაფიქსირებ, რომ მე მენეჯმენტის, ასე ვთქვა, წარმომადგენელი არა ვარ, მე ვარ მეორე არხის გენერალი პროდიუსერი და ეს მაღალი მენეჯმენტის, ასე ვთქვა, თანამდებობა არ არის. მე აქ მოვედი როგორც წარმომადგენელი. მე აქ მოვედი როგორც საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომელთა საინიციატივო ჯგუფის წევრი. და უნდა შეგახსენოთ, რომ ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბერში, 21 დეკემბერში ჩვენ შევხვდით ბორდის თავმჯდომარეს და მის მოადგილეს, ბატონ ლევან გახელაძეს და ბატონ მამუკა ფაჩუაშვილს, მას შემდეგ რაც გია ჭანტურიამ დაწერა განცხადება გადადგომის თაობაზე და ვუთხარით მათ რომ ნუ გამოაცხადებდნენ კონკურს, მიემართათ პარლამენტისთვის, რადგანაც ჩვენ მივიჩნიეთ, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელში არის ღრმა კრიზისი და ეს კრიზისი არის
იყო დაწყებული მხოლოდ ჩარშან. ეს კრიზისი დაიწყო მას შემდეგ, რაც საერთო სახელმწიფო ტელევიზია გარდაიქმნა საზოგადოებრივ მაუწყებლად. მას შემდეგ, რაც სამეურვეო მაშინ პირველად არჩეული სამეურვეო საბჭოს ერთ-ერთმა წევრმა და თავმჯდომარის მოადგილემ ჩაშალა კონკურსი და შემდეგ გადადგა თანამდებობიდან და თავისივე თავი აირჩია, ამით თავისუფლების ინსტიტუტმა ხელში ჩაიგდო საზოგადოებრივი მაუწყებელი და მინდა გითხრათ და დავაფიქსირო, რომ მას შემდეგ ბორდის ყველა წევრი იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ, ასე ვთქვათ, ხელდასმული ადამიანი. იყო რაღაცა პერიოდი, ეს იყო 2008 თუ 2009 წელი. იმიტომ რომ თამარ კინწურაშვილი იყო თავისუფლების ინსტიტუტის წარმომადგენელი და მაშინ თავისუფლების ინსტიტუტის ამოცანა იყო თავისი გავლენა გაეძლიერებინა. ბატონო, ის ფრიდონ თოდუა იყო თავისუფლების. არა, ფრიდონ თოდუა იყო თავისუფლების ინსტიტუტიდან კი არა, ფრიდონ თოდუა იქნებოდა ყველა იმ ხელისუფლების მხარეს, რომელიც იქნებოდა უმრავლესობაში. თქვენ ქალბატონო თოდუა სხვათა შორის. ქალბატონო თოდუა, თქვენ ამ პერიოდში ხართ? მე სხვანაირად ვარ. თქვენ არა ხართ ხელისუფლების მხარეს, რომელიც არის ხელისუფლებაში? არასოდეს. არასოდეს. მე მინდა შეგახსენო. ეს სხვანაირი ფაქტები გვაქვს და სხვანაირი მასწავლებლები. რა ფაქტები გადაგა? მაინტერესებს ერთი, რა ფაქტები? და ჩვენ უფრო ღრმა მასწავლებლები გვაქვს სათავეში. ა ჩვენეთ ვინ უკრავს ტაშ დარბაზში? ვინ უკრავს ტაშ? ვინ უკრავს ტაშ? იცით რა, მე მინდა შეგახსენო 91 წელი. ეს იყო პირველი დაპირისპირება მაშინ სახელმწიფო ტელევიზიასთან და გაგახსენებთ მაშინ თქვენ თქვენ გენატრებად გენაცვალეს სახელმწიფო ტელევიზია. თქვენ რა ფაქტებით გაგახსენებთ? გეკადრებად მე იცით რა მენატრება. რომ კრიზისი დაიწყო მხოლოდ მაშინ მე მოგახსენებთ მე მინდა საზოგადოებას უთხრა. ერთი წუთით დამამთავრებინეთ ბატონო ემზარ. მე მენატრება ისეთი ტელევიზია რომელიც იქნება როგორ გეკადრებად? როგორ გეკადრებად? ფოფხაძის ტელევიზია თქვენ გენატრება და თქვენ მოიყვანეთ ის ადამიანი დღეს საზოგადოებრივი მაუწყებლის გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებლად, რომლის გავლენა, რომელზედაც გავლენა შეიძლება ფოფხაძეს უფრო აქვს ვიდრე თქვენ. მე აი პირდაპირ ეთერში ტელევიზია გენატრებათ. არჩილ გოგელიას ტელევიზია ჯობდა იმ ტელევიზიას, რომლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარეს თქვენ ბრძანდებით მინდა გიხსნათ. არა, ჩემი პასუხი არ არის. ჩემი პასუხი იცით რა არის? როგორ გეკადრებათ? მე იცით რომელი ტელევიზია მენატრება? რომელიც იქნება იმის, როგორ გეკა, რომელიც იქნება იმის გარანტი, რომ მუდმივი ფასეულობები იქნება დომინირებული ცვალებად პოლიტიკურ კონიუნქტურაზე, რომელიც ვერ მივიღებთ. თქვენ მშვენიერად მოხილებით ხოლმე. როგორ გეკადრებათ? მე ყოველთვის ასეულს ადამიანები რომლებთანაც რეკავდნენ და თქვენთან დაკავშირებით სხვათა შორის. რა ჩემთან დაკავშირებით? თქვენთან დაკავშირებით. თამარ კინწურაშვილმა მე 2000 მაღალჩინოსანი ადამიანების დედები არ ვიცი კიდევები. დიახ, გენაცვალე ესეთი ადამიანი არსებობს. თუგიდან გამოვა და იტყვის. რეკავდა მასთან. ესეთია ლევან გახელაძე. რომელიც ოფიციალურად გამოვა და იტყვის ვინ რეკავდა მათთან თქვენთან დაკავშირებით. კი ბატონო, გამოვიდეს და თქვას ვინ მე რა თმინდა ვინმეს დარეკვა ბატონო ენდა. თქვენგან განსხვავებით. თქვენგან განსხვავებით. თქვენგან განსხვავებით. მე არავისი დარეკვა არ მჭირდება. მე 95 წელია ვარ ტელევიზიაში და იმ ტელევიზიაში სადაც ვიყავი პიკის საათში, ალიონში და ყველა ის პროექტიმა განხორციელებული, რომელიც ახალი სიტყვა იყო ქართულ ტელეჟურნალისტიკაში. დიახ, და თუნდაც აი ამ ტელევიზიაში არის რამდენიმე ის ვარსკვლავი, რომელიც ჩემთან ერთად მუშაობდა. თქვენგან განსხვავებით. თქვენს და თქვენი ოჯახის წევრების გენაცვალებით. თქვენი ოჯახის წევრები. თელი ოჯახი მუშაობთ. ვასილ ივანოვჩიქოვანი, რომელიც რუსთავი ორზე იყო და ეხლა მიიწვიეს პირველ არხზე. თქვენი ძალისმებიც მიიწვიეს. ჩემი ძალი გახდა მას შემდეგ, რაც თელი ოჯახი აქ ყოფილ ხარ გენაცვალებით. თელი ოჯახი ჩემი ძალი მას შემდეგ გახდა. ჩვენ დასახმების ცენტრი ვართ ბოლოს და ბოლოს, გაგვაგებინეთ ერთი. ბატონო ემზარ, ეხლა ეს არაკორექტულია, ძალიან დიდი არაკორექტულია თქვენი გამოსვლა, თქვენ საბოტაჟი გვდებთ ბრალს. დიახ, საბოტაჟი. რომელ არაკორექტულობას საუბრობთ შენ, ქალბატონო? ნამდვილი საბოტაჟია. ბატონო, ნამდვილი საბოტაჟია. თქვენ არ მოგწონთ როგორც ხედავთ. თქვენ ეწევით. ეთიკის ნორმებს თქვენ არ ხვევთ. ვინ მოგცათ ამდენი სუფლება საზოგადოებრივ მაუწყებლობაში? ძალიან კარგად დაგოგმანეთ თქვენი ოჯახის წევრებთან ერთად და თქვენ გინდათ საბოტაჟი დაგდოთ, დაგდოთ ბრალი ჩვენ. როგორ გეკადრებათ ბატონო ჩემო? ქალბატონო ჩემო, რა ვიცი? ბატონო, მაპატია, თქვენ როგორ შეხედავთ არ მოგწონთ დოდოშონავა და არ მოგწონთ მისი ოჯახი? რატომ არის მაშინ ის? მეორე ათის დიდი. რატომ არის ის მეორე ათის ხმ ძღონელი? ის არის.
ვიცი, მე არ მაქვს დისკრეცია. თორემ ხოლმე გაუშვებდი. ბატონო ელზა. მე რო გენერალ დირექტორი. აი ეგარი, ეგარი, ეგარი. რატო გამიშვებდით, აბა რას მიწუნებთ? რას, რას, რას ეთიკის კოდექსი მუდმივად არ არის? რომელი ეთიკის კოდექსი? ის ეთიკის კოდექსია, როდესაც თქვენ 20 სექტემბერს ღამის 12-ის ნახევარზე ბორდის წევრებმა სახლებიდან გამოიყვანეთ თანამშრომლებთან. დაკითხები მოუწყეთ. წინ დაუშვეს სახლი. ის მეთოდები გამოიყენეთ. ჩეკას მეთოდები ხართ. დია. ხოვოთ. როგორ გეკადერა თქვენ უფრო ახლოს გძანდებით ჩეკასთან ვიდრე მე? დია, ხაი ბატონი კანდელაკი პირდაპირ დევს საიძე ეს ხდომა. მე მოვითხოვ ყველამ ნახოს ეს ხდომა და ნახოს როგორ მოითხოვდა ბატონო ბატონი კანდელაკი გამოიძახეთ და მოვიდესო რა უკლებს რა კონკრეტულად თქვენ გულიდან რა უკლებს ის სექტემბრის რა უკლებს შეიძლება ვენახეთ შემოგდება მაშინ თქვენ შეგიძლიათ თქვენ ის მონოლოგი საფუძველზე რის საფუძველზე აპირებთ ჩემს განთავისუფლებას მაინც რა საფუძველზე რეგონებს მეორე გემოვნებას თუ მიდგას რომელ გემოვნებაზე ჩემი ცხვირი არ მოგწონთ ბატონო ემზა არ რომელ გემოვნებაზე მაგაზე მე რომელ გემოვნებაზე მელაპარაკები? მე ეთიკა გამაჩნია რომ მაგაზე არ გიყავს. არ გაგაჩნია თქვენ ეთიკა, თქვენ მუდმივად შეურაცხყოფას აყენებთ თანამშრომლებს, ხან ვწკავწკავებთ, ხან არაეთიკურები ვართ, ხან ოჯახის ისრისა რა. თქვენ ვწკავწკავებთ, კაცო. თქვენ თქვით რომ ვწკავწკავებთ. თქვენ? მე კი არა. აბა? სოფო მოსიძეზე თქვით. სოფო მოსიძეზე არ მითხოს. თქვენ ძალიან გინდათ რომ სოფოზე მეტყვით. სოფო არაზრდას საწკავებს ფათაშო. ეკას ვეთანხმები რომ თქვენ ყოველთვის გადაცვალთ. სოფოს საწკავწკავო არაფერი აქვს გენაცვალა. ხო და მაშინ უამბობდით რომ წკავწკავებს. არ მითხოს სოფოზე. ვიზეც თქვენ ყველამ კარგად გაიგეთ. უარყოფთ იმას რასაც ამბობთ. თქვენ ხართ უღირსი თავჯდომარე. ყველაზე უღირსი თავჯდომარე რომელიც ამბობს. თქვენ ძალიან ძალიან ღირსეული ხალბატონი. მე ღირსეული. კარგი ხალბატონო დედა. ბატონო ემზა. შეიძლება ცოტა გავბავთ ცოტ კონტექსტი. გადავიდეთ, გადავიდეთ ახლა ბატონ დავითთან და ბატონ დავით თქვენ ამბობთ თქვენი გადაცემები დაიხურა პოლიტიკური ნიშნით. ვიდრე მივიდოდა გადაცემის დახურვამდე სიტუაცია იყო ჩარევა თქვენ სარედაქციო პოლიტიკაში. არასოდეს. ყოველ შემთხვევაში. არასოდეს. 2009 წლის შემოდგომიდან დააკეთებ მე ამ პროექტს, ეგ აკეთებს 2008 შემოდგომიდან. და არასოდეს ეს არ ყოფილა. არანაირი ჩარევა არ გამაცისაუბრა ამაზე. ყოველ შემთხვევაში, ან შენიშნა, რომ რაღაც ჩვენ არ მოგწონს, რაღაც უნდა გამოცვალო, რაღაც უნდა შეცვალო, იყო ამაზე მაინც საუბარი. ჩარევა ყოფილიყო, მაშინ არ დაგხურავდნენ, ხო? სადაც ერევიან, სადაც აქვთ ბერკეტები, რომ გააკონტროლონ შინაარსიც, კითხვებიც, სტუმრებიც და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში მოხსნა აღარ არის საჭირო. ეგრე არ ერევიან თუ ვერ ერეოდნენ. ჩემ შემთხვევაში ვერ ერეოდა ვერც წინა ხელისუფლება, ამის მცდელობაც ჰქონდათ მათ და საერთოდ ყველა ხელისუფლებას აქვს მცდელობა ჩაერიოს ჟურნალისტების საქმიანობაში. თუმცა წინა ხელისუფლების შემთხვევაში ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რის გამოც აღმოჩნდა რომ დახურეს თქვენი გადაცემები, ეს არის თქვენი მიკერძოებულობა და როდესაც წინა ხელისუფლებაზე საუბრობთ ამ მე არ ვიცი მიკერძოებულობა რა სინიშნავს. წარმოადგენდა ეკა კვესტაცი წარმოადგენდა წინა ხელისუფლებას მითუმეტეს მისი ოჯახიდან გამომდინარე. თქვენ მეუღლეს ახსენებდი, მოდი ესე ვთქვა. ოჯახს ახსენებ, ამიტომ მე გავცემ პასუხს და თო. იცით, მე არ მაინტერესებს ამ შემთხვევაში ჩემი ოჯახი. მე სტუდიაში შევდივარ როგორც ჟურნალისტი ეკა კვესიტაძე. და ვინმე დამიდოს ესე ოჯახი და ასე შემდეგ ეს ლირიკა არ მაინტერესებს, თუმცა ბუნებრივია ჩემთვისაც იყო ეს დისკომფორტი და არასოდეს არ მალავდი ამას, მაგრამ დავიწყოთ გარჩევა კონკრეტული გადაცემებით. რა შეკითხვა, როდის არ დაუსვი მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენელს. აი შეკითხვა მაქვს მე დათოსთან, მაგალითად, ფიქრობ თქვენ დათო რომ საბაბი მაინც მიეცით თქვენ რომ მიკერძოებულობაში დაედოთ თქვენთვის ბრალი. მოშარება შეიძლება ყველაფერზე, ხო? მითუმეტეს ჩვენთან არ არსებობს პროფესიული მედია კრიტიკა, არ არის სისტემა კრიტიკის, ანუ არ არის რაღაცა რგოლი, რომელიც მაყურებელს რეგულარულად დაელაპარაკება იმაზე, როგორი მედია საქართველოში. ფრაგმენტულად დაელაპარაკები მიდის, მაგრამ რეგულარულად არ მიდის. შესაბამისად მედია ციგნიერება არის ძალიან დაბარი. შესაბამისად არ არსებობს არი კრიტერიუმები, გაზიარებული კრიტერიუმები არ არსებობს, ხო? მაგალითად, ბატონი ტყემალძე ლაპარაკობს მიკერძოებულობაზე, ის ამბობს, რომ მიუკერძოებლად ჩვენ ვერ წავიყვანთ გადაცემებს და ამავე დროს, უბრალოდ მანამდე, ამბობს, რომ ის არ გაუშვებს რეკლამებს, იმ რეკლამებს ეთერში, სადაც ქართულ ოცნებაზე მოკლედ კრიტიკული ლაპარაკია. ეხა ძალიან საინტერესოა ამ კაცს მიკერძოების რა გაგება აქვს, როცა აი ექსეთ ფრაზას აყალიბებს, ხო? ჩვენ დავსავთ კითხავს, რა არ გააკეთა ქართულ მოცემამ, ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ ვიქნებით მიკერძოებული. ჩვენ არ მოგვისმენია, ჩვენ არ მოგვისმენია, ეკამეს დასწრეს თვა და მეც გავიმეორებ. მთელი ჩვენი განსხვავებით ბოლო ერთი წლის საქმიანობის მანძილზე არანაირი გამოხმაურება მოწებლობის შიგნით ჩვენი გადაცემების ხარისხზე, შინაარსზე, ცალკეულ ეპიზოდებზე არ მომისმენია. არც კარგი, არც ცუდი,
ვიყავით სრული ინდიფერენტიზმის რეჟიმში მუშაობდით. გულისხმობ მაუწყებლობის შიგნით, თორე ხა გარედან რაღაცა რეაქციები იყო ხოლმე, ხო? ხან ესეთი წამახალისებელი, ხანიც კრიტიკული. Მაგრამ ვიმეორებ პროფესიული კრიტიკის დონეზე ეს გესმის იშვიათად, კი ბატონო, არსებობს ანგარიშები პოსტსაარჩევნო და წინასაარჩევნო გასული წლის, მაგრამ იქ არის რაღაცა სხვა ტიპის მეთოდოლოგია, ხო? იქ რაოდენობრივი თვლა ამიდის და თუმცა არის ანგარიში, რომელიც მე ირონიულ ღიმილებს მეთვლის. უკაცრავად, მაგრამ ყველას თავისი ხერხები აქვს გაცემის წარმართი. Კარგი, დავუშვათ, რომ ჩვენ ვართ მიეკერძოებული. მაშინ ბატონო ტყემალაძემ უნდა გითხრას, რომ ვინ არის მიუკერძოებელი ჟურნალისტი, რომელიც მოდის ჩვენს მაგივრად, ხო? და რითი განისაზღვრება მიკერძოებულობა? და რითი განისაზღვრება? არა, არსებობს მიკერძოება. ხა მიკერძო ადამიანები ყველანი არის სუბიექტურები, ხო? ყველაც გააჩნია თავისი ღირებულება, მათ შორის ჟურნალისტებსაც. ხა ზოგადად იყოს სამი. მოდი ვილაპარაკოთ რაოდენობრივი კრიტერიუმებით, ბოდიშს ვიხდი უკაცრავად. საზოგადოებრივი მაუწყებელს კანონით ევალება წარმოაჩინოს თანაბრად გარკვეული ინტერესთა ჯგუფები, სხვადასხვა ინტერესები, რაც კი ქვეყანაში თქო ცოცხლობს და გამოხატავს თავის თავს, ხო? და არ მიანიჭოს უპირატესობა არც ერთ რელიგიურ, პოლიტიკურ, ბიზნეს და სხვა ტიპის ჯგუფებს. ეხლა თუ რაოდენობაზე წავა საქმე, ხო? ვიღაცა შეიძლება აიღოს, დათვალოს მაგალითად, თქვა ჩემი გადაცემები, ხო? ჩემი გადაცემები შეიძლება პასუხი ვაგო 2011 ოქტომბრიდან 2012 ოქტომბრამდე. ის აღმოაჩენს, რომ მაგალითად ქართული ოცნების, ანუ მაშინდელი ოპოზიციის წარმომადგენლები იყვნენ სტუმრად უფრო ხშირად, ვიდრე მაშინდელი ხელისუფლების წარმომადგენლები. იგივე მოხდება ეხლაც, რო დათვალო, ხო? ანუ ვერ იტყვის ვერც ერთი პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, ვინც ჩემთან მოსულა და ძირითადად ქვეყანა დარჩა ბოლო ერთ წლის მანძილზე ორი პოლიტიკური ძალის ამარა, ეხა გაცოცხლდნენ წინასაარჩევნო წხვებიც, მაგრამ ჩვენ აღარ მოვყავს. მაშინ რა არის? ვერავინ ვერ იტყვის, რომ ვინმე დაბრკოლებულა ჩემ ეთერში და არ ქონია საკუთარი პოზიციების წარმოჩენის საშუალება. ეხა ის რომ ჟურნალისტმა შეიძლება გარკვეული ღირებულებით პოზიციებიდან, გარკვეული პოლიტიკური პოზიციებიდან დასვას შეკითხვა. ეხა ამაში არ ჩვეულებრივი არაფერი არ არის. ნამდვილად მაქვს და აქაც ვადასტურებ და უნდა მქონდეს და ვამაყობ ამით რომ არსებობს ჟურნალისტური ამპლუა, ხო? რომელსაც ჩვენ ირგებ. მაგალითად კახა კავაძესთან, ენერგეტიკის მინისტრთან აბსოლუტოდ არაკონფრონტაციული ინტერვიუ მქონდა. ანუ ასე მაინტერესებდა გამორკვევა მისგან რაღაცეების და არა პოლემიკური და კონფრონტაციული ინტერვიუს წარმართვა. ყოფილი მინისტრები, რომელთაც ქონია კონფრონტაციული ინტერვიუ, ხან ჩემი განწყობა იყო ისეთი და ჩემი განწყობა რას თქმა უნდა, ხან ნუ თვითონ მოვიდნენ ამ განწყობით და ნუ მეც ავყევი. ესე რომ აქ მაინც მიკერძოების კრიტერიუმის მოშველიება არ ამგონია ფლაცო. ეკა ამბობს, რომ პოლიტიკა იყო მიზეზი, ვის ინტერესები გადაკეთეთ თქვენ? ხო, ჩვენ მე ნამდვილად არ მინდა პერსონალურად და არც ერთ ჟურნალისტთან დაკავშირებით არ მაქვს არანაირი პერსონალური პრობლემა. უბრალოდ აგიღოთ მოცემულობა. კარგი, ჩვენ ვართ მიკერძოებული და ჩვენი გაშვება უნდათ. ვინ მოყავთ ჩვენს მაგივრად? ჟურნალისტი, რომელიც მუშაობდა ბიძინა ივანიშვილის კერძო ტელეკომპანიაში და რომელიც მისი ჯიბიდან ფინანსდებოდა, ხო? ეს იყო მისი ოჯახის კერძო ტელეკომპანია. ეს არის მიუკერძოებელი ჟურნალისტი, თუ ჟურნალისტი, რომელიც რაღაც პერიოდში მუშაობდა, იყო ჩაულებრივი პარტიის წევრი. აი, უკაცრავად, მაგრამ როდესაც შემცვლელად აი ასეთ ადამიანებს ასახელებენ, იქ ძალიან პრინციპულად დავიცავ ჩემ პროფესიონალიზმს და ჩემ მიუკერძოებლობას და ობიექტურობას. ან დამისახელონ საქართველოში ჟურნალისტი, რომელიც ჩვენზე მეტად ან ეთიკის კოდექსთან მიმართებაში იყო უფრო ჰარმონიულად, ან პროფესიულ სტანდარტებთან და აკეთე. ოღონდ აი ესე არა შენი ოჯახის წევრები. ჩვეულებრივად გადაცემებიდან გამომდინარე ვარ მზად დაბჯდე ნებისმიერ მათგანთან და წვრილად განვიხილო ყველა ჩემი გადაცემა და მერე ის გადაცემები, რომლებსაც სხვა ჟურნალისტები, რომლებიც მიყავთ სხვა ჟურნალისტებს. კიდე ერთხელ აქ ძალიან დიდი ბოდიში შევეცდებ მაქსიმალურად აღარ ჩავერიო, თუმცა პირობას ბოლომდე ვერდებ ჩემი ხასიათთან გამომდინარე. რა შეიძლება ბატონ ტყემალაძეს? Ну, ძალიან სასაცილო და აბსურდული სიტუაცია, რომ ის მან დღესაც ვერ გაბედა აქ მოსულა, რომ ჩვენ შეკითხებზე პასუხი გაეცა. ეს ადამიანი აი ისტერიულად გაგვირდის. ისტერიულად გა, უკვე სასაცილოა. იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ მქონდა შეხვედრა, შემდეგ იყო ეს რაღაცა ცნობილი, რომ მან არ შემომიშვა შენობაში. ეს იყო კანონდარღვევა და სხვადასხვაშორის ბატონ კანდელაკთან მაგ ერთი შენიშვნა, როდესაც ის ითხოვდა, ვინ შემოუშვა ის ხალხი
იმას აბსოლუტურად სამართლიანად, იმიტომ რომ იქ ის ხალხი, იქ იყო სადამსჯელო რაზმი, ახალი ხელისუფლების მიერ შექმნილი სადამსჯელო რაზმი, ეს რაზმი ჩვენ გვინახავს 17 მაისს, ეს რაზმი გვინახავს ბიბლიოთეკის წინ დარღვა, ანუ ეს არის აბსოლუტურად ხელისუფლების ხელწერა, რომ სადაც პრობლემა და ვინც მიაჩნიათ მათ რომ უნდა დაისაჯოს, აი ეს ხალხი მოყავთ და გაივსო მაშინ ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრებით ის შენობა და ჩვენ არ მოგვეცა შენობაში შესვლის საშუალება. ბატონი კანდელაკი ძალიან სწორად ითხოვდა, გამოერკვიათ ვინ გასცა ბრძანება ამ ხალხის შემოშვების, იმიტომ რომ ისინი სხვანაირად ეგ ვერ შემოვიდოდა, მე ვერ შემოვდიოდი თანამშრომელი უკანონო ბრძანები და თქვენ როგორ გონიათ ვინმე გაბე პოლიტპატიმარი გაბედავა, რომელიც დაჭერილი იყო თავის დროზე შტურმით აღებისთვის კავკასი ტელეკომპანია კავკასიის, ის ადამიანი როგორ შემოაღწევდა ტელევიზიაში? ანუ უკაცრავად, მაგრამ ბატონმა კანდელაკმა მაშინ არ კითხა ბატონ ყემალაძეს რა უფლებით მან არ შემომიშვა მე ტელევიზიაში. კიდევ ერთხელ გიორგი, თუ შეიძლება დავასრულე ამას. პრესკონფერენცია გავმართეთ და ადამიანი რომელიც 5 წუთით არ შეხვედრია, 1 საათით ხვდება ვინმე კორკოტაშვილს და ვინმე კაკაბაძეს, რომელსაც თურმე შემდეგ გადაცემები აქვთ, ან შეპირებულია რომ გადაცემები ექნება ტელევიზიაში და ეს არის მათი პირადი ინტერესი. კორკოტაშვილის გადაცემა იყო ბადეში და ინტერვიუში ბატონმა ტყემალაძემ თქვა რომ კულტუროლოგი სამყაროზე იყო საუბარი და უბრალოდ არ შედგა. კულტუროლოგი კაკაბაძე წაიყვანს გადაცემას. ნუ მე არ ვიცი კულტუროლოგები თუ ფუნებით დარბოდნენ, აქამდე არ ვიცოდი ეს ერთი. ამის შემდეგ ის გვიშლის პრესკონფერენცია აქვს ჩაგუშალოს პრესკონფერენცია და იმ დღეს როცა უნდა გამართულიყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საქმიანი შეხვედრა მასთან, მან არამარტო კაკაბაძე და კორკოტაშვილი მოიყვანა, არამედ მთელი პოლიტპატიმრები. ანუ ეს სასაცილოა უკვე ამ კაცის ქცევა. თვითონ ირაკლი კაკაბაძეს ვკითხოთ, ვინ შეუშვა ის და როგორ მოხვდა ის საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობაში. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. გესმით ჩემი. გამარჯობათ. გამარჯობათ. იმედია, შვიდად შევძლებ საუბარს, ფუნდები თარხართ იმედი მაქვს წარმოდგენილი. ბატონო ირაკლი, როგორ მოხვდით ეგ აკვესიტაციას დავით პაიჭაძეს აქვს ეს შეკითხვა, როგორ მოხვდით თქვენ საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობაში? აი რა, მე შეზუსტად ვიცი პასუხი, შეკითხვა არის რიტორიკული, ასე რომ. როდესაც იქ იმართებოდა პაიჭაძის და აკვესიტაციის პრესკონფერენცია. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას და მინდა დიდი სიხარულით მოგესალმოთ ყველას. მეორე მინდა თუ შეიძლება მასაუბროთ თუ იქ შესაძლებელია. და მინდა რომ თქვა ყველას რომ რა თქმა უნდა დღეს ჩვენ ისტორიული დონე არაფერს არ მოგვიტანს კარგს, საჭიროა ჩვენი იარების მოშუშება და ისტორიული ძალიან წნარად ლაპარაკი იმ პრობლემებზე რომლებიც არის. ხო, მინდა ბატონო ირაკლი, მაპატიეთ, მაგრამ სწორედ თქვენგან ცოტა უცნაურად ჟღერს მოწოდება ამისკენ, რომ წნარად ვისაუბროთ სხვადასხვა პრობლემებზე, როდესაც რამდენიმე დღის წინ თქვენ დაუშვით ტელევიზიაში. აა ეს არის, თუ შეიძლება მალაპარაკეთ. მე თქვენ იმ შემთხვევისთვის დაგთანხმდით მხოლოდ, როდესაც ლაპარაკი საშუალებას მოცემთ, არა? ქუჩის თეატრი არის უძველესი ტიპის პოლიტიკური თეატრი, რომლის ერთ-ერთი მამა გახლავთ ბერტოლდ ბრეხტი, ცნობილი გერმანელი რეჟისორი. ფუნა რატომ მოიყვანეთ, არა, დეზინფორმაციის და თქვათ იმ მიკერძოებულობის სიმბოლოდ, ინგლისურ ენაში არსებობს გამოთქმა bullshit, რომელიც აღნიშნავს პოლიტიკურ დეზინფორმაციას, როდესაც ადამიანებს აბოლებენ, პროპაგანდის საგნებად აქცევენ და ასეთი ტიპის შოუებზე თავს მსოფლიოში შოუებს უწოდებენ ფუნას. ბატონო ირაკლი, ფუნის სიმბოლიკა ჩვენ გვესმის, მაგრამ ეს თუ შეიძლება დამამთავრებია, მე დამისწრე. დასაჭირო იყო ასეთი შოუს და აზრი ერთი წუთი თუ შეიძლება ვიტყვი და მე თქვენ ძანეთ. ეს არის ძალიან მიღებული, ასე ვთქვათ, კომუნიკაციების თეორიაში. ხალბატონიეკა ძალიან აღებულია, მინდა რომ დავაწყო, რომ ეს ხდება ბევრ ქვეყანაში. ბულში არსებობს გამოთქმა ესეთ გადაცემებზე, რომლებიც ჩვენ ცდილობენ რომ გვანახონ ავტორიტარული რეჟიმი დემოკრატიულად, დაგვიფარონ სიმართლე და ასე შემდეგ და იყო მიკერძოებულები კონკრეტული პოლიტიკური თუ კომერციული ჯგუფის სასარგებლოდ. რასაც ჩვენ თვლით რომ მე ვთვლი რომ ბატონი პაიჭაძე და ქალბატონი კვესიტაძე იყვნენ აშკარად მიკერძოებულები ნაციონალისტური პარტიის პროპაგანდის საქმეში და ამ შემთხვევაში სწორედაც რომ არჩევნების მერე გააგრძელეს ეს საქმე და ძალიან აგრესიულად უტევდნენ მათ ოპონენტებს, ფიქრობდა
ამავე დროს მალავდნენ მეორე მხრის დანაშაულებებს მთლიანად. აქედან გამომდინარე, ჩვენ თვლით, რომ ეს არის სწორედ ის არასწორი ჟურნალისტიკის და არაობიექტური ჟურნალისტიკის მასალა, რომელსაც ქვია bullshit ინგლისურად და ქართულად. ეს შეიძლება მეხვიდა ვარქოთ, შეიძლება ფონადა ვარქოთ, არა? მეორე რა არის მიუკერძოებლობა და ვინ შეიძლება იყოს მიუკერძოებელი, არა? იცით რა არის პაიჭაძის და კვესიტაძის ტიპის ჟურნალისტები არსებობენ კერძო არხებზე. როდესაც მე პირდაპირ გეტყვით ახლა ეკას სულაცარფლი უნიჭო ადამიანად. მიმაჩნია რომ ის საკმაოდ ნიჭიერი ენერგიული პროპაგანდისტია საკუთარი გუნდის. მაგრამ არსებობს ასეთი ფორმატი, როგორც არის თქვა, კროსფაირი CNN-ზე, როდესაც ორი ასეთივე აგრესიული ერთმანეთს უპირისპირდება, მათ მოყავთ სტუმრები, ეს საკმაოდ კრეატიული გადაცემა, ანუ ამნაირი ჟურნალისტებისთვის არის ადგილი ტელესივრცეში, მაგრამ არა ექსკლუზიურად, როდესაც მათ აქვს მონოპოლია დისკურსი. დისკურსის მონოპოლია არის ადგილი საზოგადოებრივ. კულტუროლოგი არ ვიცი ვინ გითხრათ ეს კულტუროლოგიის შესახებ. არა, ესე გაგიცნიათ თავი ბატონი ჭემალაძისთვის, აბეთ. არ ვიცი მე რა გავაცანე ხალბატონო ეგა თქვენ ახლა მესამე პირიდან მოთხრობი დამეცნო ნუ მოიყვანთ აქ მე კონკრეტულად გეტყვით რომ არსებობს ესეთი ცნება რაც არის მიუკერძოებელი ადამიანი არავინ არ არის ყველანი მიკერძოებულები ვართ მეც მათ შორის თქვენც და ასე შემდეგ მაგრამ არსებობს გადაცემის წახვის წაყვანის ტექნოლოგია, მაგალითად, ლერერის შოუდან ავიღოთ არა ეს ლერერი. საკმაოდ გადაცემის ის უკაცრავად ეხლა უნდა რა დაგვიკითხოს კულტუროლოგია და სიამდვილეში რატო თუ შეიძლება მომაყოლე და მოიცა მედია ექსპერტია უკაცრავად. დავასრულებინოთ თუ შეიძლება. მე BBC-ზე გავდიოდი ტრეინინგებს და კაკაბაძეს ის არ ჭირდება არანაირად ეხლა წაყვანის ტექნოლოგია. ხალბატონო ეკას დილობაზე თქვენ ლაპარაკობდით ახსენებით. არა, თქვენთვის მაგ გადაცემა 1000-ად დაფას და 10000-ზე ზრდილობა აი თამას ყმალაძეს უნდა ვთხოვო რომ ეს გადაცემა თქვენთვის მოამზადოს ხოლმე. ხა ეს სტილი რა არის? იგივე სტილია, ამიტომაც გიწოდებთ მიკერძოებს რომ არ თხოვებიებთ ადამიანებს. აქ რაზეა ლაპარაკი? არის ლერერის სტილის გადაცემა. პირველ არსზე სხვათაშორის არსებობს წამყვანი ეკა მიშველაძე, არა? მისი გადაცემა არის სულიერ თავისუფალი და ყველა კომფორტულად გრძნობს თავს. და მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად ნორმალურად მიყავს ამ ადამიანს გადაცემა. ანუ რეალურად თლიანად პირველი არხის მიმართ არ ყოფილა ეს პრეტენზიები. იყვნენ კარგი წამყვანები, იყვნენ კარგი წამყვანები სხვა არხებზეც, არსებობენ შედარებით. მე არ ვამბობ, რომ თქვენ ბრძანდებით ცუდი წამყვანი. არა, მე ვამბობ, თქვენ ბრძანდებით კარგი მიკერძოებული წამყვანი. თქვენც და პაიჭაძეც. თქვენ შეიძლება იყოთ ისეთი ტიპის გადაცემაში, როგორც არის ხო? ვინახავთ, რომ განსაზღვრავთ, მე სად უნდა ვიმუშაოთ? ერთ ტელეკომპანიაში თუ სად? აი, ვინახავთ, ვინ მოგცა დამისუფლება? საერთოდ ვისი სახელით გველაპარაკებით? ჩემი სახელით გველაპარაკებით, ჩემი. და მე რა? ჩემი სახელით. ბატონო ირაკი, თუმცა თქვენ როდესაც ტელევიზიასთან იყავით, ბატონო ირაკი, თქვენ სახელი არის არ ნიშნავს. უთხარი ჩემი აზრით. ბატონო ირაკი, თქვენ როდესაც ტელევიზიის შენობასთან იყავით, საზოგადოების სახელით საუბრობთ. ძალიან ვერთობი თქვენთან. ბატონო ირაკი, თქვენ როდესაც ეს შენობასთან იყავით, საუბრობდით საზოგადოების სახელით. პირდაპირ კი საზოგადოების სახელით კი არა, ჩვენ ვიყავით, ვინც იქ ვიყავით, ეს საზოგადოების გავკვირული ნაწილი. რა თქმა უნდა, შეიძლება ამაზე ჩატარდეს გამოკითხვები, შეიძლება ამაზე ჩატარდეს გარკვეული. თუმცა ფიზიკურად ვისაუბროთ, საკმაოდ მცირე ნაწილი, მაგრამ ჩვენი მოსაზრება არის, რომ ეს შოუები არ მიკერძოებული და შეიძლება იყოს უფრო თავისუფალი სივრცე. და აუცილებელია საზღაურზე იყოს უფრო თავისუფალი სივრცე ადამიანებისთვის, რათა გამოხატვის საშუალება ქონდეს ყველა არაწამყვანი დისკურსის წარმომადგენლებსაც კი. აი ეს არის ძალიან მარტივი მოსაზრება. ბატონო ირაკლი, სიმართლეა, რომ თქვენ თვითონ აპირებთ პირველ არხზე საზოგადოებრივ მაუწყებლობაზე გადაცემის გაკრებას თქვენ და გიორგი კორკოტაშვილი. არ არის სიმართლე, ხა ჩემი მეგობარია ემზარი გოგუაძე. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ემზარს აქვს ძალიან კარგი გეგმები, რომ გახსნას კულტურის და მეცნიერების არხი. მე არანაირად არ ვარ პოლიტიკური წამყვანი და არც ყოფილვარ. ძალიან სასაცილო. ბატონი ემზარი. და აქედან გამომდინარე, ძალიან სასაცილო. მე შეიძლება არ მქონდეს წამყვანობაზე, ჩემი პროფესია სულ ერთი სხვა არის და ლექციებს კითხულობ და ამით მაყოფილი ვარ. კარგი, დიდი მადლობა. ანუ თქვენ ტელევიზიაში არაპირებთ გადაცემის გაკრებას, თქვენ შოუებს აწყობთ ტელევიზიის გარეთ. დიდი მადლობა ირაკლი კაკაბაძე გვაქვსობოდა პირდაპირ ეთერში. მე დაგიბრუნდებით თქვენ ბატონ დავითს ჰქონდა კომენტარი, რეპლიკა და მინდა რომ მან უპასუხოს ბატონ ირაკლის. მაგ
რაც მათქვა, რომ აბოლებთო. დიახ. აბოლებთო. ხო, ეს არის ბოლო. ხალხს აბოლებთო. მეც გავაგრძელებ ამ დაბოლებას, რომ დავანებოთ თავი და მარტივად მოხსნათ შეფუთვა. რეალურად მიდის, მე რასაც ხედავ, შეტევა ორ რაღაცაზე. ეს არის სამეთვალყურეო საბჭო, რომელიც არჩეულია წინა მთავრობის დროს. და ეს არის ორი წამყვანი, კვესიტაძე, პაიჭაძე. კვესიტაძე, პაიჭაძე უნდა მოშორდნენ ხალხს აღიზიანებს. ბორდი უნდა დაიშალოს, ან თავის ნებით, ან ძალით, ან გალახვით, ან ტანკებით, რამენაირად. ეს არის მთელი ამ ამბის არსი. დანარჩენი ყველაფერი არის შეხვეული, გამოხვეული და რაღაც bullshit. გასაგებია. ხალბატონო დოდო, თქვენ გინდა როგორი დაიწყო ახალი მთავრობა, კვესიტაძე, პაიჭაძე უნდა წავიდეს, ბორდი უნდა დაიშალოს. თulit ყარა თქვენ ხალბატონო დოდო, რომ კვესიტაძის და პაიჭაძის გადაცემები უნდა დახურულიყო. არა, მე ასე არ ვთვლი, მე ვთვლი, რომ მრავალფეროვნება ეს არის ყველაზე კარგი და განსაკუთრებით საზოგადოებრივი მაუწყებლისთვის. მე ვთვლი, რომ პოლიტიკური ток-შოუს ზოლში უნდა ყოფილიყო 5 დღე გადაცემა და 5 წამყვანი ყოფილიყო და მათ შორის ეკა, დავითი და სამი მოეწვია. ამ თქვით, რომ ეს გადაწყვეტილება შესაძლებელია. და ისინი უნდა დაუბრუნდნენ. კი, მე ვთვლი, რომ უფრო გონივრული იქნებოდა ტელევიზიისთვისაც და საერთოდ მედიაში შექმნილი სიტუაციისთვისაც, რომ ეს ორი ადამიანი შეენარჩუნებინა საზოგადოებრივ მაუწყებელს. კი, შეიძლება მენეჯერს აქვს იმის უფლება, რომ უთხრას, რომ რაღაცა ახალი ფორმატი წარმომიდგინა. შეიძლება რაღაცნაირად ის ერთი ზოლი, რაღაცა ახალი ტიპის პოლიტიკური გადაცემა, მაგრამ რაღაცა შეეცვალათ. ეს მენეჯერის, ასე ვთქვათ, უფლებაა. მე საერთოდ ყველანაირი გადაცემის დახურვის წინააღმდეგ ვარ, თუ იგი მაყურებლის მოწონებას იმსახურებს, თუ იგი რეიტინგულია და თუ იგი საჭიროა საზოგადოებისათვის. ეხლა რაც შეეხება საზოგადოებრ, მე ბოდიში მინდა მოვიხადო იმ გაცხარებისთვის. გადაცემები რეიტინგული იყო თუ არა, მე ვერ გეტყვი, იმიტომ რომ იყო საუბარი ამაზე, რომ არ ამხოლოდ მიკერძოებულობა იყო, არამედ ამბობდნენ, რომ გადაცემები არ იყო რეიტინგული. ისა, ჩვენ ერთი წუთი, ჩვენ მუშაობ ტელევიზიაში და ვიცით, თუ არხი არ არის მთლიანად ყურებადი, იქ ცალკეული გადაცემების რეიტინგზე საუბარი ძნელია. მე მინდა გითხრათ, რომ ეს კრიზისი, რომელიც საზოგადოებრივ მაუწყებელშია და რომელიც რამდენიმე წელია შექმნილია და გრძელდება და უფრო და უფრო ღრმავდება, არა მხოლოდ ფინანსური, არამედ შემოქმედებითი და ეს განპირობებულია იმით, რომ არ იყოს შემოქმედებითი თავისუფლება, განსაკუთრებით საზოგადოებრივ პოლიტიკური მიმართულებით და საინფორმაციო მიმართულებით. ბორდიც და მაღალი მენეჯმენტიც თვითონ არ იყო გადაწყვეტილების მიმღები. იგი ვიღაცისგან ელოდა ამ გადაწყვეტილებას და როდესაც ჩვენ 21 დეკემბერს გასულ წელს შევხვდით ბორდს, სწორედ ეს სურვილი გამოძრავებდა, რომ გვეთქვა ბორდისათვის, რომ მოდით, ჩვენს ხელში ავიღოთ, ნუღარ დაველოდებით ვიღაცისგან რაღაცა მითითებას. იმიტომ რომ ყველა ხელისუფლება დროთა განმავლობაში მოისურვებს, რომ მედია ხელში ჩაიგდოს და ეს არა მხოლოდ ჩვენთან, არამედ ჩვენზე უფრო განვითარებულ და დემოკრატიულ ქვეყნებში ხდება, თუ რა თქმა უნდა არ არის თვითონ პროფესიონალიზმი. ეს რაც თქვენ საუბრობთ 2012 წლის დეკემბერში, წინა წლების განმავლობაში თქვენ აგრეთვე მუშაობდით. მე დავბრუნდი 2009 წელს და დაიწყე მეორე არხის კეთება. მეორე არხი, ეს არის განსაკუთრებით, მე დავდგე ეს კონცეფცია, რომელიც მე 2009 წელს დავდე, ამაზე მუშაობა დაიწყე 2005 წელს, როდესაც საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელობიდან კინწურაშვილმა გადამიყვანა მეორე არხის ხელმძღვანელად და დამავალა კონცეფციის შექმნა. მე მაშინ დავდე კონცეფცია და დავდე საკმაოდ კარგი კონცეფცია, მაგრამ მე კინწურაშვილმა გამიშვა ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე, მე მაშინ ბორდს შევხვდი, ოღონდ ესენი არ იყვნენ მაშინ ბორდში და მათ მითხრეს, რომ იცით რა, მენეჯერის გადაწყვეტილებაა და უნდა წახვით. ეხლა რაც შეეხება მთავარი არსი თქვენი კონცეფციის. მთავარი არსი ჩემი კონცეფციის იყო ის, რომ შექმნილიყო ისეთი არხი, რომელიც ხელშეუწყობდა პოლიტიკური კულტურის ამაღლებას და პოლიტიზირების ხარისხის დაწევას, იმიტომ რომ რაც უფრო მაღალია პოლიტიკური კულტურა, მით უფრო დაბლა იწევს პოლიტიკური
პოლიტიზირების ხარისხი საზოგადოებაში. Მე მინდოდა, რომ საზოგადოებას ამ არხზე ენახა ისეთი გადაცემები, რომელიც ერთგვარი იქნებოდა მასტერკლასი, როგორც პოლიტიკოსებისათვის, ასევე საზოგადოებისათვის. Მე მინდოდა, ყოფილიყო ისეთი არხი, რომელიც თავისუფალი იქნებოდა ყველანაირი ცენზურისგან და სხვათა შორის ეს მოხერხდა და ამაში მე ვერ დაუკარგავ ლევან გახელაძესაც აქვს წვლილი, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცნაირად ჩემი კონცეფცია მერე მან შეძლო რომ გაეტანა. თუმცა მინდა ისიც გითხრათ, რომ დიდი ხელშეწყობა ამ არხს არ ქონდა და მხოლოდ ერთი გადაცემა იყო. ეხლა რამდენიმე ток-შოუა და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ ამას გავაფართოვებთ. როდესაც ბატონი ეხლა მე ბოდიშს ვიხდი იმ გაცხარებისთვის, მაგრამ მე ისეთი რაღაცა დამწარა ემზარ გოგუაძემ, რომელმაც ძალიან გამაცხარა. მე 35 წელია ამ ტელევიზიაში ვარ. 35 წელია და მიმიღია მონაწილეობა ყველა იმ სიახლეში, რომელიც აქ განხორციელდა. 3 წელი არ ვიყავი და შემდეგ დავბრუნდი. მე არავის დარეკვა არ მჭირდებოდა. იმ ორჯერ მივიღე მონაწილეობა გენერალური დირექტორის არჩევნებში და ორჯერვე მეორე ტურში გავედი და ორჯერვე პოლიტიკური გადაწყვეტილებით აირჩიეს დირექტორი. მე კი არ ვამბობ რომ მე უნდა ავერჩიეთ, მაგრამ აქ ყოველთვის პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო გენერალური დირექტორის არჩევნები და ეს ბორდიც აი ამ კრიზისის შემოქმედია და მე მინდა ვკითხო ბატონ ემზარ, დოდო შონავას იცნობს საქართველოს? ბატონო ემზარ თქვენ და ბორდის სხვა წევრებს რამდენად იცნობს საქართველოს და რამდენად ახარ თქვენ ცნობადობით და სანდოობით მაღალი ხარისხის მატარებელი ადამიანები. ფენაირი ვერ ვიქნები, კაცო, მაგის მიღწევა. ვერ ვიქნები, ნამდვილად ვერ ვიქნები. გასაკუთრებული ნიჭი, გასაკუთრებული მონაცემები, გასაკუთრებული. ვერ ვიქნები. ვერ ვიქნები, ნამდვილად. როგორ შეგეძლებს? დავით პაიჭაძეს ჰქონდა შეკითხვა და მე უნდა აკრიტიკო ჟურნალისტებთან. ჰქონდა შეკითხვა, იყო რა პოლიტიკური გადაწყვეტილება ამ ორი გადაცემის დახურვა. ხალბატონ დოდო. ვიცით რა, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება, ოღონდ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო ბორდმა და მენეჯმენტმა. ბარათაშვილთან დაკავშირებით თქვენ გამოხვედით საინიციატივო ჯგუფი, თქვენი პრეტენზიებით ამ შემთხვევაში თუ აპირებთ ამას? რის შემთხვევაში? ამ ორი გადაცემის დახურვის შემთხვევაში. საინიციატივო ჯგუფი რომ გამოხვიდეთ ან გააპროტესტოთ ან მოითხოვოთ? აი მე ახლა ვამბობ ეთერში რომ მიმაჩნია რომ ეს ორი ადამიანი უნდა იყოს ეთერში. თუმცა როგორც საინიციატივო ჯგუფი მე გულისხმობ არა თქვენ. ვის უნდა მიმართოთ საინიციატივო პარლამენტს? როგორც მაშინ მიმართეთ ბარათაშვილის შემთხვევაში პრეტენზია გამოთქვით თავადში ტელევიზიაში, შემდეგ მიმართეთ პარლამენტს და პრეტენზიები ქონდათ ბორდთანაც. პარლამენტი ეს მენეჯმენტის ჩვენ პარლამენტს მიმართეთ, იმიტომ რომ ბორდს ამტკიცებს პარლამენტი. ბატონო კანდელაკო, არაფერს ასაცილოს მე არ, აი რომ იცინით მთელი ეს წლებია, იმიტომაა ჩვენი ტელევიზიის საქმე კარგად რომაა. მოდი რა დაუბრუნდეთ, რამდენიმე ასაცილით მომეც დაუბრუნდეთ თუ შეიძლება. გაპროტესტებთ ამ ორი ადამიანის გაგდებასო თუ არა, უპასუხეთ რა. უკაცოდ. ბატონო და როგორც საინიციატივო ჯგუფი. მე ბოლომდე არ ვიცით, ბატონმა დავით გაპროტესტება თქვენი პროფესია, რატო არ იცით? ჩვენ შემთხვევაში იცით და აქ აღმოსავლეთ უცოდნე ვარ, განათლები და პროფესიით ჟურნალისტი ვარ. ბატონო კანდელაკო, თქვენ რა პროფესიით ახალ არის? ბატონო შონავა. კარგი, მადლობა. სახელი არ მახსოვს. გეტყვით. დიახთა დავასრულოთ. ჩვენ პარლამენტსა და საზოგადოებას მიმართეთ, იმიტომ ბორთან დაკავშირებით, რომ ბორდი პარლამენტის დამტკიცებულია და საზოგადოებას უნდა წარმოადგენდეს. რაც შეეხება ბატონ დავით, მან მოაწერა ხელი ახალ კონტრაქტს და დარჩა რადიოში. იგი არის რადიოს წამყვანი. რაც შეეხება ქალბატონ ეკას, მე დღეს გავიგე რომ იგი განთავისუფლებულია, იმიტომ რომ მას კონტრა, იმიტომ რომ ვერც გენერალური დირექტორიდან და ვერც ბატონი ემზარ გოგუაძისგან ჩვენ ბოლომდე ვერ გავიგეთ რა ხდება ამ ორი ადამიანის თავს. აი ეხლა თქვენს პირდაპირ ეთერში გავიგე რა მოხდა. მაპატიეთ, თქვენ არ უყურებთ მაპატიეთ თქვენივე ტელევიზიას, იმიტომ რომ თქვენმა ტელევიზიამ თქვა იმის შესახებ რომ ეს ადამიანები განთავისუფლებულები იყვნენ 3 დღის წინ, მათ შორის ჩვენც ვთქვით ესე. ჩემგან უნდა როგორ ჩანს მაინც ადამიანს განთავისუფლებულები რა სქვია იყვნენ? განთავისუფლებული კონტრაქტი აქვს შეწყვეტილი. კონტრაქტი არის. ხო, მე არ მინახავს ეს სიუჟეტი. ეს გასაკუთრებით თქვენივე ტელევიზია. დიდი მადლობა დავით, რეპლიკა გქონდა თქვენ და შემდეგ გადავალ უკვე ჟურნალისტებთან. ერთ დაკავშირებულია რადიოს ჩემ კონტრაქტთან. მე ვარ ერთი და იგივე ჟურნალისტი რადიოში და ტელევიზიაშიც. ხო, თუ ტელევიზიაში ვარ მიკერძოებული ბატონ ტყემალაძის აზრით, მაშინ რადიოში რატო მაჩერებენ? ეს არის ჩემი კითხვა. ეს არის ჩემი თხოვნა, რომ რადიოდანაც გამაგდონ, ცხადია. თუმცა ჩემი კითხვა ეს არის, აი განმარტოს ვინმე, რატო მაქვს მე შიზოფრენიული პროფესიული იდენტობა, რომ რადიოში ვარ მიკერძოებლობის და ობიექტორობის ნიმუში და ტელევიზიაში შეიძლება შევაშალოთ. ეს ერთი, ხო. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება პოლიტიკურ გაწყვეტილებას, ღრმად ვარ დარწმუნებული პოლიტიკური გაწყვეტილება და 20 სექტემბერი იყო ამის კიდევ ერთი დასტური. ეხლა ცოტა ცლად მოგახსენებთ რა. მთელი ეს პოლიტპატიმრების ბრიგადა, ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების, ან პოლიტპატიმრების სტატუსით გათავისუფლებულების, მოდი ესე ვთქვათ. მოგახსენებათ, მოძრაობს
შინაგან საქმეთა სამინისტროს დასახული მარშრუტებით. ეს ლაპარაკი დაცულია, თქვენ მოიცით, ბატონ ირაკლი კაკაბაძის ღვიძლი ბიძაშვილის მიერ ჩაწერილ ფარულ ჩანაწერში, სადაც ბატონები ფოფხაძე და ხვედელიძე ამაზე ლაპარაკობენ. ეხლა ნუ რავინ უნდა მიწევს ლაპარაკს, რომ არაკანონიერია ამ ჩანაწერის მოპოვება და ამ თუთას არსებითი არის შინაარსი ამ ჩანაწერის. ეს ხალხი მოძრაობს შინაგან საქმეთა სამინისტროს დასახული მარშრუტებით. შესაბამისად, ფარესიშვილის ჩანაწერში, სადაც ეს ხილავთ ერთხელ. მეორეც, ბატონ ირაკლი კაკაბაძე აქ რამდენიმე მკვეთრი ქცევა, რომელთაც ეს თავს დაგამახსოვრებს. მე ის დავამახსოვრდება ამ წლის ივნისში, როდესაც მე და კაკო ესტაძე ვიყავით შინაგან საქმეთა სამინისტროში მიმდევრების სანახავად და როდესაც მინისტრმა, რომელიც 10 წლის ბიჭი იყო, როცა მე მიმყავდა პოლიტიკური ток-შოუ ტელევიზიაში, მკითხა რას ვაკეთებდი 9 წელიწადში ჟურნალისტიკაში. ირაკლი წამოხდა, მუშტი შემართა მაღლა და უბედნიერესმა დაიძახა ეს. ესენი არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს მოლაღურები, რომლებიც აი ესე დასახული მარშრუტებით დადიან და განახებენ თავიანთ ხალხებს ძიმები გერებით, ხო? შესაბამისად, როცა ამ ადამიანებს ხდება გენერალ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი და აღუთქვამს მათ, რომ ეგაკო სტაძის და ჩემი ток-შოუები აღარ იქნება ეთერში, ის აღუთქვამს სრულიად კონკრეტული პოლიტიკური ძალის, ასე ვთქვათ, ირიფ წარმომადგენლებს ამას. ბუნებრივია ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილების მეტი არაფერი არ არის. მადლობა. ბატონ დავით, შეიძლება ვიღაცას თქვენი ცხვირიც არ მოსწონს და ამიტომ არ ხარ ტელევიზიაში, რადიოში თქვენი ცხვირი არ ჩანს. მე უნდა გადავიდე ჟურნალისტებთან, ვინაიდან ძალიან დიდ ხანს გველოდებიან. კი ბატონო, ერთი წუთი და შემდეგ უკვე გადავდივართ. მე მგონი თავი ერთი კიდევ პრობლემა რა არის, იცით, მთელ აი ამ არეულობასა თუ თვითგამორკვევის პროცესში. ჩვენ ყავს ადამიანების რაღაც ნაწილი, ნაწილი წარმოდგენილი აქვს, რომელსაც ქვია ვთქვათ მედია ექსპერტები და მე ძალიან მიკვირს, რომ ბოლო 2 თვის განმავლობაში, როდესაც ყველაზე ეს დაძაბული ვითარება, ჩვენ ვერ ვნახეთ ვერცერთი, ვერ ვნახეთ ეს აქტიური კამპანიები, რომელიც ვთქვათ ძალიან ხშირად დაიწყებოდა ხოლმე სოციალებსა თუ სხვადასხვა სატელევიზიო გამოცემებში ლაპარაკი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროდან ზეწოლაზე, ლაპარაკია ჟურნალისტებზე ზეწოლაზე და რატომღაც ეს ნაწილი საზოგადოებისა ჯერჯერობით დუმს და ამ ყველაფერს გარედან აკვირდება. აი ესეც საინტერესო იყო. აი ამას ვამბობ როგორც ბორდის წევრის და როგორც გიორგი, მე გაურებული იდენტობები არ მაქვს ზოგზობისგან განსხვავებით. არა, მე კიდე პრეტენზიები მაქვს, მაგრამ უბრალოდ ბორდის წევრისგან ეხლა. არა, მეც მაინტერესებს, იმიტომ რომ მე მგონი ჩვენ საზოგადოებასთან ურთიერთობთ ფართო გაგებით და მე როგორც ბორდის წევრი დავსვა ამ კითხვას თუ როგორც გიორგი მელაძე, მე მგონი ძალიან ირანი შეფრთხება საქართველოსში, როცა კაცმა დაასახელას გვარი, სახელი, თანამდებობა, ადგილი და რა შეთავაზებები და რა სახის ზეწოლები განხორციელდა ბორდის თავმჯდომარეზე. კაცეშვილს ამაზე რეაქცია არ ქონია. გარკვეული ძალები, ვიღაცა ძალები, ეს კი არ უთქვია. თქვა გვარი სახელი თანამდებობა, ეს არა ქვია. თანრიგი თუ რაღაც სტატუსი. მადლობა, მადლობა. გადმოვდივარ როგორც იქნა ჟურნალისტებთან რომელთაც მოისმინეს ყველანაირი მოსაზრება და მოდი ნინია თქვენგან დავიწყოთ შემაჯამებელი რეზუმე, მე შეკითხვებს აღარ დაგისვამთ და გითხარით როგორია თქვენი შეხედულება, თქვენი შეფასება ყველა მოვლენაზე და ყველა მოსაზრებაზე, რომელიც დღეს მოისმინეთ. გამიჭირდება ხა ყველაფერზე პასუხი რა, საკითხებიც აქ დაისვა, მაგრამ ვეცდები ძალიან მოკლედ უბრალოდ თქვა ჩემი მოსაზრება მთელ იმ პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება საზოგადოებრივ ტელევიზიას, რომელიც ძალიან დიდი ხანია არსებობს. სამწუხაროდ ეს ტელეკომპანია ვერა და ვერ შედგა დამოუკიდებელ არხად. ის ყოველთვის არის პოლიტიკური იარაღი სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ხელში. სამწუხაროდ ჩემდა სამწუხაროდ ბორდი, რომელიც პოლიტიკური ნიშნით იყო შერჩეული, სადაც ჩვენ ძალიან დიდი შრომის და ბრძოლის შედეგად სამი დამოუკიდებელი ადამიანი შეუშვით ამ ბორდში, იქიდან სხვადასხვა მიზეზების გამო მხოლოდ ერთი დარჩა, ნინო დანელია მაგალითად, რომელსაც მაშინ როდესაც ბარათაშვილს ამტკიცებდნენ ბატონმა კანდელაკმა ნინო დანელიას ბრალი დაძდო იმაში, რომ მას შინაგან საქმეთა სამინისტრო უზის გვერდით და იმათ ასმენინებს, როგორ ხმალა მოღებული. არ მიხსენებია, მე არა ვარ დარწმუნებული, რომ ვიღაცა კიდე არის მესმე. ხო, კი ბატონო. ვიღაცა.
აი ესეთი ცილდასამა ნინო დანელიას ერთადერთ დამოუკიდებელ ადამიანს, რომელიც ეწინააღმდეგებოდა ბარათაშვილის არჩევას, ერთადერთი ადამიანი, რომელიც ეწინააღმდეგებოდა ხმამაღლა სამინისტრო არ მითქვია. Ну, ხან ვიღაცას ასმენინებთ მეუღლე იგულისხმეთ? Skype-ში როცა ელაპარაკები, იცი იქიდან მხარეს ვინმე არის თუ არა. Ара, თქვენ ჭირიმე ერთი წუთით რა. ჩემი ჭირიმე რა შუაშია? Им შუაში არის, რომ ყველანი კარგად ვიცით ერთმანეთისკენ სახელის გაშვერა და გვავიწყდება ჩვენთვის. როდეს რა გვაქვს, როდის რა გვაქვს გაკეთებული. სამწუხაროდ ეს ბორდი იყო დაკომპლექტებული პარტიული ნიშნით, ასრულებდა პარტიის დაკვეთას. მიუხედავად ამისა, მე ახლა ვიტყვი, რომ ჩემთვის სრულიად გაუგებარია, როდესაც ეს პარტია დღეს უკვე არის ოპოზიციაში, ჩემთვის სრულიად გაუგებარია ახლა დღეს ასე ხმალამოღებული ამასთან ბრძოლა. იმიტომ რომ მე არ ვიცი ერთ-ერთი ესეთი ვთქვათ ადამიანი, რომელიც გამოთქვა ხოლმე ჩემს მოსაზრებას და თავს უწოდებ მეტნაკლებად სამოქალაქო აქტივისტს, ჩემთვის დღევანდელი გადმოსახედიდან ჩემს ინტერესებში არის, რომ პირიქით, უმცირესობის ინტერესების დამცველები იყვნენ ყველა ისეთ ადგილას, სადაც უნდა არსებობდეს აუცილებლად ორი აზრი, უნდა არსებობდეს როგორც მინიმუმ ორი მხარე, რაც მეტი იქნება მით უკეთესი. ის რომ ახალ პირდაპირ გადავალ, რომ ძალიან არ გავაგრძელო დღეს ეკა კვესიტაძის და დავით პაიჭაძის გადაცემების დახურვა, ეს რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, რასაკვირველია, ეს არის ძალიან დიდი შეცდომა ამ შემთხვევაში მართველი პარტიის და ყველაზე სავალალო და პრობლემური არის ის, რომ მე სწორედ 2004 წელს მაგალითად ვარდების რევოლუციის შემდეგ მუშაობდი ამ არხზე, რუსთავიურზე და ძალიან კარგად მახსოვს ზუსტად როდის მაშინვე და მეორე დღიდან არც ნაციონალურ მოძრაობას არ დაუწყია მედიის აბსოლუტური კონტროლი. როგორ ნელ-ნელა დაიწყო რაღაც გადაცემების დახურა და მე მუშაობდი იმ გადაცემაში, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ მაგალითად დახურა, რა. და თქვენ თქვით, რომ ამ გადაცემების დახურვა არის მართველი პარტიის შეცდომა, თქვენ პირდაპირ? რასაკვირველია, იმიტომ რომ იგივე საკეთებს. ზუსტად იგივე გზით მიდის, რა გზითაც დაიწყო სვლა ნაციონალურმა მოძრაობამ. სამწუხაროდ ჩვენ ერთხელ, ორჯერ, არაერთხელ გავჩუმებულა. თქვენ თქმით, ტყემალაძე არის მართველი გუნდის სურვილების გამტარებელი. რასაკვირველია, რა თუნდა ამაზე, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ასევე იყო ბარათაშვილი და ნებისმიერი, ვინც არჩევნების შემდეგ ხელმძღვანელობს ამ ტელევიზიას. აბსოლუტურად იგივე შეცდომებს უშვებს, როგორც თავის დროზე ნაციონალურმა მოძრაობამ დაუშვა, დღეს იგივე შეცდომებს უშვებს ქართული ოცნება და მე ძალიან გული მწყდება, რომ ჯერ ისევ სამოქალაქო სექტორი არ არის ისეთი აქტიური, რომ ამ შეცდომების დაშვების უფლება არ მისცეს ახლანდელ მართველ გუნდს, როგორც მაშინ ჩვენ ყველამ სამწუხაროდ მივეცით მოქალაქეთა კავშირი კარგად იყოს ნაციონალურ მოძრაობას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ნინო ზურიაშვილი. ვიზიარებ, რომ ბორდი, დღევანდელი ბორდი იყო ნაციონალური მოძრაობის მიერ დაკომპლექტებული და სრულიად პარტიული ნიშნით და სამწუხაროა, რომ ისინი არ ყვებიან, მიგვითითებენ ბატონ ემზარზე, რომ მოყვა, სამწუხაროა, რომ არ ვიცოდი, რაც განუცხადებია მას, მაგრამ ისინი თვითონ არასდროს არ ყვებიან, რა პოლიტიკური კავშირები ჰქონდათ და როგორი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, კონტროლის ქვეშ მუშაობდნენ. მიმაჩნია, რომ ეს რაც ხდება არის წმინდა წყლის პოლიტიკური ბრძოლა, ორთა ბრძოლა, ეს აქაც გამართა ეს პოლიტიკური ორთა ბრძოლა. მიმაჩნია, რომ ძალიან დიდი შეცდომა იყო ის, რომ ბორდმა აირჩია გიორგი ბარათაშვილი მაშინ, იმიტომ რომ ესეც იყო ის, რომ რაღაცა ერთგვარად კოჰაბიტაციას სცადეს. ემალაძის არჩევაზე რა ასე? ეგ კიდე უფრო უარესი იყო. ეგ რა იყო აღარ ვიცი. ის წინააღმდეგი ვიყავი ზუსტად, როდესაც ეგ ეგ მართლა არ ვიცი რა შეჭდება. ეხლა ტყემალაძის არშო ეგ შეშევარდაძის ეპოქის სუნი დატრიალდა პირდაპირ ჩემთვის ამ ტელევიზიაში და მე ასევე ძალიან უცნაურია, რომ ცოტა ხანში ამოქმედდება კანონი და ეს ბორდი სრულად მიდის სახში და დაუშვათ რა საჭირო იყო ასე ფორსირებულად ამ
რაღაცა კარბორბალიზატრიალება და მართლა იმიჯი, ისედაც რა იმიჯი ქონდა ამ საზოგადოებრივ მაუწყებელს მთელი ცხოვრება და ახლა კიდევ უფრო ამ იმიჯი შერყევა, რა თქმა უნდა, ეს იყო პოლიტიკური ნიშნით დაინიშნა ტყემალაძე, პოლიტიკური ნიშნით ტყემალაძემ და საერთოდაც ბარათაშვილიც, პოლიტიკური ნიშნით ვე მოხსნეს ბარათაშვილი, შემდეგ პოლიტიკური ნიშნით ტყემალაძე მოხსნა და შეწყვიტა ტოკშოუები. რა საჭირო იყო, სულაც რომ ყოფილიყო. არა პოლიტიკური ნიშნით, არა მე ექსოფიციო. ის იყო პირველი მოადგილე და რანგით მას ერგებოდა. Ну, ყოველ შემთხვევაში ბარათაშვილი პირველი მოადგილე და პირველი მოადგილის სტატი ვინდა უშვა? ქართული. ეგ ცალკე საკითხია. არის ის დაუშვა. მაგრამ ადამიანებს ჰქონდათ, ჟურნალისტებს ჰქონდათ კონტრაქტი, რომელიც იანვრამდე მე როგორც ვთქვი კონტრაქტი იყო. რა საჭირო იყო ამ კონტრაქტის შეცვლა? მით უმეტეს როცა ზუსტად ბორდიც მიდიოდა, ასე ვთქვათ, იშლებოდა ეს ბორდი და რაღაც ახლიდან უნდა დაწყებულიყო პროცესები და ახალი მეტის ადო. მოახლოებული არჩევნები ხომ არ იყო მიზეზი? არ ვიცი, შეიძლება ესეც იყო რაღაცა გარკვეულად პოლიტიკური თვეში კიდე გავეტანეთ და მე რაც ჩანდაბოდოს აქონოდა? არა, მე სხვა რამს ვამბობ, ეკა, თუ გინდა მომისმინე. მე ვსაუბრობ ბორდზე და გენერალურ დირექტორზე. მე არ ვსაუბრობ ტოკშოუების დახურვაზე, მაინც და მაინც. დიახ, დავადასტურე, რომ ტოკშოუ ჩემის აზრით ღმარწმენით ტოკშოუები დაიხურა პოლიტიკური ნიშნით. და ეს არის სირცხვილი და ჩვენ ვაკვირდებით პროცესს. ჩვენ, რა თქმა უნდა, ადამიანები კი არ გვაინტერესებს. ისიც პროცესი იყო ის, რომ დერეფანი გაუკეთეს მეცხრეახი თანამშრომლებს და რასაც ქვია შეიყვანეს ისე და ყოველგვარი კონკურსის გარეშე აირჩიეს საინფორმაციო სფეროს, თითქოს აქ არ მიდის ბიუჯეტის ფული და თითქოს ჩვენ საზოგადოებების წინაშე ისინი არ არიან ანგარიშვალდებული. ეს ყველაფერი მიმაჩნია, რომ არის არასწორი. და გადაცემებიც მაინც ორი სიტყვა მინდა ვთქვა. მაგალითად ითქვა უკვე, რომ ჟურნალისტური გამოძიებას პირველ არხზე გაუძღვება ნანა ლეჟავა. რატომ ნანა ლეჟავა? რატომ არ ხარდება ტენდერი? როდესაც არსებობს ნინო ზურიაშვილი, რომელსაც ყველაზე პროფესიონალური გამოძიებები აქვს ჩატარებული. რატომ კორკოტა 60-ი? კაი, არ გვინდა მე თვითონ არ შემიძლია. მე შეიძლება გული დავწნეს. ჟურნალისტური გამოძიების პატარა გამოცდილება აქვს. და წინათლებში რატომ არ იყო ჟურნალისტური გადაცემები მინდა გითხრათ კორკოტას 60 წუთი რეტრო. არა, 60 წუთი ჩიტი. ეს არის ეს თქვენ კორკოტა, მოდი შეიძლება კორკოტას გადაცემა რა. ნინო, თქვენ თქვით გადაცემებს, რომელიც ტყემალაძის ინიციატივით უნდა ჩაჯდეს ბაბეში. აი, მედია ჯიდია, ფათაშორის მედია ჯიდან არის ახლა. მადლობა. 60 წუთი არ იქნებოდა ნინოს გადაცემა. რაც არის რა 60 წუთი, ერთ საათიანი გადაცემა, კაცო, მე კი არ ვიჯახირე საგამოძიებო გადაცემა. მადლობა, ეკა, შორენა, გისმენთ. ეს ეხებოდა ქალაქურ იუმორს, კორკოტას გადაცემა, ეს ნომელი ფაქტი. ჩემს რიგში. შორენა, გისმენთ. თუ ჩანგას გვიგულერებდა კიდე. მადლობა. შორენა, გისმენთ. სრულად ადამიანური რეპლიკა ჩემ პირველი სიქნებდა და დიდი სიამოვნებით ვისარგებლებდი დუმილის უფლებით ამ ეთერში და ამ კონტექსტში სამწუხაროდ, იმიტომ რომ ძალიან სამწუხარო მართლაც ის არის, რომ ის ღირებულებები და ფასეულობები, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, სამწუხაროდ ადამიანი არ მეგულება ამ დარბაზში, ვინც გულისხმობ აი აქეთ ფლანქს, ვინც იქნებ, ვინც იზიარებს ამ ფასეულობებს და შემიძლია საერთოდ რამე საერთო ღირებულებებზე ვისაუბროთ ან შეფასებებზე ჩამოვყალიბდეთ. როდესაც გიორგი მელაძე ამბობს, რომ ჩვენ 8 ადამიანი დავრჩითო სისტემის პირისპირ არჩევნების შემდეგ, ის არის საბჭოს წევრი, ძალიან სასაცილოა, იმიტომ რომ ჩვენ სამი ადამიანი ვიყავით სისტემის პირისპირ და მაშინ ბევრად უფრო ერთგვაროვანი და საშიში იყო ეს სისტემა. ეხლა ქე მაინც ეხა თუ სრული ვაქხანალია უკაცრავად ამ სიტყვისთვის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენც ძალიან მარტო ვიყავით სისტემის პირისპირ და სამწუხაროდ მათ შორის აქვს ხდომი ბატონები, რომელსაც შეიძლება პიროვნულად მე იგივე, რა ვიცი, ბატონ დავით კანდელაკს, რომელიც ფილმის ძალიან მომწონს და მიყვარს და ის ცხელი შოკოლადის გმირიც ყოფილად პიროვნულად თქო სიმპათიებზე ჩვენ არ ვსაუბრობთ, საუბრობთ ჩვენს სამოქალაქო და პოლიტიკურ პოზიციებზე. ძალიან სამწუხარო იყო, რომ ჩვენ ვიყავით ყოველთვის მარტო ჩვენ გადაწყვეტილებებთან და გარწმუნებთ, რომ ძალიან გულშფელები ვიყავით იმ ფასეულობების დაცვაში, რაც იყო საზოგადოებრივი მაუწყებლის დამოუკიდებლობა და საზოგადოებრივი მაუწყებლის საზოგადოებრივ მაუწყებლად გადაქცევა. აბსოლუტურად მარტო ვერ ვიღებდით, ვერანაირ გავლენას ვერ ვახდენით პროცესებზე, იმიტომ რომ ჩვენს წინ აღმართული იყო კედლად, ესე თქვა, სისტემის 12 სამწუხაროდ უკაცრავად ჯარისკაცი. ამიტომ აი ახლა რაღაცნაირად სულაც
შებრუნებული ეს უკაცრავად რაღაცა. ამოცემულობას როგორ მოცემულობა ეს არის. ანუ ძალიან უცნაური რომ შესაძაც ბატონი M-ზარი რომელსაც ორი წელია ხმა არ მოუღია საბჭოში, მაშინ შესაძაც მე ვიყავი ამ საბჭოში, არ ყოფილი არც ერთი ინიციატივა, არც ერთი იდეა, რომელიც მას ან დაუცავს, ან დაუცვი, ან გამოხმაურები, ან გაუპროტესტები, ეს იყო ჩვენი საბჭოს მდუმარე წევრი. მე რო გავიგე რომ ბატონი ამზარ გოგუაძე კიდევ ერთხელ ბოდიშს ვიხდი, რადგან ასე თქვა პიროვნულად საუბრობ მასზე, მაგრამ როდესაც გავიგე რომ ბატონი ამზარ გოგუაძე გახდა საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, მე მივხვდი რომ ალბათ აუცილებლად სასწრაფოდ უნდა გავიდე ამ საჯარო პოლიტიკური და მედია სივრციდანაც, იმიტომ რომ ეს იქნებოდა მხოლოდ გულწრფელი დამოკიდებულება, ანუ ეს იყო მართლა ჩემი სამოქალაქო პოზიცია, იმიტომ რომ მე აღარაფერი მესაქმება არც იმ მედია სივრცეში, არც იმ პოლიტიკურ სივრცეში, სადაც ბატონი ამზარ გოგუაძე ხდება სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე. მედია სივრცე და რო თქვენ მაგრამ კრახი განიცადა, თქვენ ვერ გაუძახით მას ჯეროვნა. რას ვერ გაუძახით? რას უკაცრავად? თქვენ შემოგებწკნათ საუკეთესო ჟურნალისტები, რომელიც თავი თქვენ ყავდათ ლიბერალში. ამიტომაც როდესაც თქვენი ეს მე შემაფასებდი თქვენი ეს ბიოგრაფია იციან. ნუ გაგიკვირდებათ, ნუ გაგიკვირდებათ. მე ვფიქრობ, რომ დღეს ყავს ლიბერალს საუკეთესო გუნდი ძალიან გულწრფელად. არ გაიზიარებენ. ნუ გაგიკვირდებათ, ასე რომ იციან რა თქვენი მარცხები თქვენსავე ძალიან კარგად დაწყებულ ჟურნალში. მე მგონია, რომ ლიბერალი აგრძელებს თავის საქმიანობას და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გუნდი ყავს, მაგრამ სამწუხაროდ ლიბერალზე ახლა არ ვსაუბრობ, დიდი სიამოვნებით ვილაპარაკებდი ლიბერალზე, რომელიც ძალიან მიყვარს და რომელიც გუნდიც ახლა არის ძალიან ჯანსაღი. ამაზე არ ვსაუბრობ. ასევე ძალიან სასაცილოა ის, რომ ჩვენ გვიწევს, რა ვიცი, აქ 1 საათის განმავლობაში რაღაცნაირად სრულად შეურაცხყოფელი ურთიერთ დაპირისპირების, არ ვიცი საერთოდ რა შეიძლება იყოს ჩვენი კომენტარი ამ შემთხვევაში, აი ამ დაპირისპირებაზე. აბსოლუტურად ვიზიარებ ნინო ზურიაშვილის ასე ვთქვათ კომენტარს და რეპლიკას, რომ ყველაფერი რაც ხდება ეხლა საზოგადოებრივ მაუწყებელში ან საზოგადოებრივ მაუწყებლის ირგვლივ არის აბსოლუტურად პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ხდება პოლიტიკურ კონტექსში და ეს მართლაც არის ორი პოლიტიკური ძალის დაპირისპირება საზოგადოებრივ, ესე იყო 4-დან მოყოლებული დღემდე არაფერი ახალი საზოგადოებრივი კითხვა მედის მხარეა. ქვეზე არ ვსაუბრობ, მე ვსაუბრობ ნაციონალურ მოძრაობაზე და ქართულ ოცნებაზე, რომელიც უპირისპირდება ერთმანეთს. მე არა, მე ჩემი პოზიცია დავაფიქსირე, მე ვფიქრობ, რომ მივესალმები პლურალიზმს და ღია ეთერს და პოლიტიკური თოქშოების სიმრავლეს, ისინი კი არ უნდა დაიხურონ და გამრავლდნენ მით უმეტეს საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ასევე ვიტყვი ძალიან გულწრფელად, რომ მიუხედავად იმისა, რომ მიმაჩნია, რომ ეკასაც აქვს თავისი წყება მიკერძოებულობისა, როგორც არის, როგორც დავით პაიჭაძეს, მათი ეთერი იყო ერთ-ერთი ყველაზე ღია ეთერი, რომელშიც მაშინ, როდესაც არც ნინო ზურიაშვილი, არც ნინა კაკაბაძე, არც მე ან ნებისმიერი სხვა ადამიანი, რომელიც აკრიტიკებდა ნაციონალურ მოძრაობის მაცნეულ მოძრაობას და იმ ხელისუფლებას, ვერ ხვდებოდა ნაციონალურ ტელეეთერში, მე მახსოვს ზურგიდან იღებდნენ ჩვენს კადრებს, როდესაც რაღაცა ხდებოდა ჩვენს თავს, არ გვიშვებდნენ არც იმედში, არც რუსთავიორზე, იყო ერთადერთი ღია ეთერი, სადაც ჩვენ ხვდებოდით ნაციონალურ არხებზე, ეს იყო დავით პაიჭაძის და ეკა კოსიტაძის თოქშოუები. ეს ცალსახა, ეს არის ფაქტი და ასევე არის იგივე მიუხედავად იმისა, ეთერში არ ყოფილვარ ძალიან. მე პირველად ვარ საერთოდ რუსთავის ეთერში და არ ძალიან ნანობ რომ მოვედი ეხლა, მაგრამ ეს ცალკე თემა. რომ თხოვდა ხოლმე, ვეუბნებოდი, მაინც არ ჩააბა გასმევინებენ ჩემ თავს ტყუილა, რომ წერმეთქი და მაინც წერდა და მე რასაკვირველი არ გადიოდა ეს. ამიტომ აბსოლუტურად გასწორებული. იცით რა არის? ყველაზე ერთ დავამ დავასრულებ უბრალოდ. მე ვფიქრობ, რომ ამ წუთას ვერ ხედავ ვერანაირ რესურსს აი ამ სივრცეში, არც საზოგადოებრივი მაუწყებლის, ასე ვთქვათ, ირგვლივ განვითარებულ მოვლენებში იმისთვის, რომ რაღაცა ჯანსაღი გამოსავალი მოიძებნოს და ის რაღაცნაირად საზოგადოებრივი მაუწყებლობა გადადგას ერთი ნაბიჯი მაინც იმისკენ, რომ გახდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი. აბსოლუტურად იგივე, კიდევ ერთ სიტყვი იმისთვის, რომ რაღაცა კიდევ ერთხელ ხაზგასმით დავაფიქსირო ჩემი პოზიცია. არაფერი ახალი საზოგადოებრივი მაუწყებელში არ ხდება. ძალიან სამწუხაროა, რომ ახალი ხელისუფლებაც აკეთებს ზუსტად იგივეს, რაც აკეთებდა ძველი ხელისუფლება. ამით გავს, ეს არის აბსოლუტური დეჟავუ შეგრძნება და ვწრიალებთ იგივე წრეზე. მადლობა, მე მინდა რომელსაც ყოველთვის ვწრიალებთ. უბრალოდ ძალიან დიდი ბოჭი მჩველთა საბჭო, რომელიც ახლა შედგა, ეს არის პირდაპირ იმის მტკიცებულება, რომ მომავალი ბორდი, რომელიც აირჩევა სავარაუდოდ, იქნება დაახლოებით ამ შემადგენლობის. აუცილებლად გამოსარკვევი არის
რა კანონით რამდენად ჰქონდათ იმის უფლება, რომ ასეთი მაღალი ხელფასი დაენიშნათ ამ საბჭოს წევრებისათვის, ვინ შეარჩია ერთი ადამიანის მიერ შერჩეული საბჭოთ? კი ბატონო, თავისთვის მრჩეველთა საბჭო შეიძლება შეირჩიოს, მაგრამ როდესაც 1000 ლარზე უფრო მაღალ ისეთივე ხელფასს უნიშნავს, როგორც ნამდვილი ბორდი სამ შემთხვევაში წევრებს აქვთ, აქ უკვე ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი რჩება და ეს არის პირდაპირი მაგალითი იმისა, რომ ზუსტად იგივე იქნება და გამოიყენება. თუ შეიძლება ერთადერთ რაღაცას დავამატებ, უბრალოდ ვიტყვი, რომ ჩემთვის მე მთელი საზოგადოების სახელით არ ვილაპარაკებ გასაკვირველია, მე ვილაპარაკებ ალბათ რაღაცა პატარა ნაწილს, თუნდაც რაღაც ჯგუფისას წარმოვადგენ, რომლის პირად ინტერესშიც არის ის, რომ ეკა კვესტაძეს და დავით პაიჭაძეს გადაცემ მები დარჩეს ეთერში. მაშინ როდესაც გამოდიან ადამიანები და ამბობენ, რომ ყველა მოითხოვს ამის დახურვას, არა, ჩემი პირადი ინტერესი არის და ახლა ვიგეთქვით რატომ, იმიტომ რომ დავით პაიჭაძეს და ეკა კვესტაძეს გადაცემები არის ის აბსოლუტური გამონაკლისი, სადაც საუბარი არის ისეთ თემებზე, ხშირად ტაბუირებულ, დოგმატურ, არაპოპულარულ თემებზე, როდესაც ეხება საკითხი, ვთქვათ, ქსენოფობიურ, ჰომოფობიურ, სადაც დევნიან რელიგიურ უმცირესობების წარმომადგენლებს, თუ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს, თუ სექსუალური, არა აქ ამას მნიშვნელობას, ეს ორი გადაცემა იყო, რომელზეც ამაზე სიღრმისეულად იყო საუბარი. ასეთი სხვა არცერთი ნაციონალური არხის ყოველ შემთხვევაში ეთერში არ მომხდარა და არ ხდება. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი ტელევიზია არის სწორედ ის არხი, სადაც ის არ არის ორიენტირებული მაინდამაინც რეიტინგზე და ისეთ ცირკზე, როგორც მაგალითად აი სამწუხაროდ რაღაც სანახაობა, რომელიც დღესაც კი ვიხილეთ აი ამ ტოკ-შოუში. არ არის, აბსოლუტურად სხვა ფუნქცია აქვს ამ არხს და ამიტომ ყველა ადამიანის, ჩემიც, თქვენის და ნებისმიერ ადამიანის ინტერესი უნდა იყოს დაცული. მადლობა, თქვენ რუსთავიორი და იმედიც ახსენეთ. მე მინდა გითხრათ, რომ მე არ ვიცი, მე ვერ ვიხსენებ ასეთ შემთხვევას, როდესაც თქვათ, არ ვიცი, ეს სათხდებოდა, როდესაც თქვენ გწერდნენ, მაგრამ შემდეგ თქვენი კომენტარი არ გადიოდა ეთერში. არც წერდნენ. ანუ შორდა, მე იმედთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, თქვენ ისაუბრეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდზე, იმედის ბორდის წევრი ხართ, თქვენ არის თუ არა იმედი თქვენთვის? და კონკრეტებ, იმედზე არის შიდა ბორდი შექმნილი, რომელიც არის ეთიკის, ასე ვთქვათ, ბორდი, მათ ზვიადიც, ასე ვთქვათ, ამ ბორდზეა. ორი კიდე სხვა წევრი ყავს, ლია მუხაშავრია და სოსოციის კარიშვილი. ეს ბორდი, ამ ბორდის მთავარი ფუნქციაა, რომ ადმინისტრაციას მისცეს რეკომენდაციები, ანუ ეს არ არის მართველობითი ბორდი, ეს მუშაობს ეთიკის საკითხებზე. არა მხოლოდ ეთიკურად, მე მეცაც გეტყვით, მე ვფიქრობ, რომ უფრო და უფრო მზარდია და იზრდება ამჟამინდელი ხელისუფლების გავლენა იმედზე. მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად როგორც ხვდები, ეს აბსოლუტურად უკვე ფაქტურად ხელის გულზე ჩანს ეს პროცესები. რაღაცნაირად ამჟამინდელი ხელისუფლება ფსონს დებს იმედზე. ეს ჩემთვის არის ძალიან სამწუხარო ფაქტი. სამწუხარო, რომ არამარტო როგორც ბორდის წევრისთვის, არამედ როგორც მოქალაქისთვის, რომელიც გულშემატკივრისთვის დამოუკიდებელი მედიის ძალიან დიდი იმედი მქონდა, რომ იმედი როდესაც იწყებდა თავის მაუწყებლობას, მას ჰქონდა ყველა პოტენციურად ყველანაირი შესაძლებლობა იმისა, ხო, როგორც ფინანსური რესურსები, ისე რეპუტაცია და ხალხის ნდობა და კეთილგანწყობა და მაუწყებლობა, ბაზა, ინფრასტრუქტურა, ყველა პირობა ჰქონდა იმისთვის, რომ ყოფილიყო რეალურად დამოუკიდებელი არხი და ძალიან სამწუხაროა, რომ იმედი ამას ვერ ახერხებს და პირიქით სულ უფრო და უფრო შეიძლება მიდის იქითკენ, სადაც მივიდა საზოგადოებრივი მაუწყებელი. მე ვიტყოდი რუსთავიორი. საზოგადოებრივი მაუწყებელი ყოველთვის ცალკე შეგვიძლია განვიხილოთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ცალკე ტრაგედიები ხდებოდა საზოგადოებრივი მაუწყებლის თვალს რუსთავიორი პარალელურად, ხო? მე იმედი მაქვს, რომ თვა აქამდეც რუსთავიორამდეც არ მივა იმედი, არ ვიცი, მე ვაპირებ აქტიურად ჩარევას. და უკვე მისულე არ არის? ხო, ну, რა ვიცი, ეს იცი რა, ესეთი ცალსახა და ესეთი სტორხაზოვანი შეიძლება მისის საინფორმაციო პოლიტიკა ჯერ არ არის, რომ ეს დასკვნები გავაკეთოთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ნიშნები უკვე სახეზეა და ეს გავლენები უკვე სახეზეა, რაც ძალიან სამწუხაროა. მადლობა, მე კიდევ ერთხელ გავიგე, რომ დარწმუნებულს, ჩემ დარწმუნებას დარწმუნებული ვარ, რომ იმედი ვერ მივა რუსთავიორამდე. თამარ, თენგის მე. მე ისგულის ხო თავს. ერთი რომ გავაგრძელებ, იმით რომ დღევანდელი ხელისუფლების გავლენა არამხოლოდ იმედზე იზრდება, არამედ იზრდება ყველა სხვა მედია საშუალებაში. და ეს, არ ვიცი, ჩემთვის პირადად საკმაოდ აშკარაა და საკმაოდ თვალსაჩინოა. როგორც ახალ ამბებში, ისე სხვა ნებისმიერი ტიპის გადაცემებში.
Rachel was as good a brimouts of Busta, concrete will talk show ups from the Saksa abroad. Irtirum im talks the Dahlobitsat Nahorian talk show, Shem de Graz Aknahet, Memgonier, Sartot Tulek, the Rimes resume, Bada, Ramekomitar is Damate by Mdoro. Mingoniro Holpergasa Gabia, absolutely, and Vitare Barra, Vitare Bus, the Saris has got the broom out troubles, and I'm studia shimming near the debate, evidence, carga chess, piece of picro. Rachevam talk show ups, congratulate. Had conemapira the Darvita, maybe Matahuras. Thou shalt I congratulate Dimitor Mason Zelen Mumpsons and Armumpsons. Aramedimitorum brought our shades leba, Sakutar, Tanam Shromlips, the Sakutar Archs. Moikcia se rogorc tkvat menedžmenti an sametvalqura sabcho ekceva sazgadobri maotskvos, imetoro am politikur bzolashi romelits romaze tkvat chemi kolegebi saubroben orive madgani rogorc sametvalqura sabcho ise menedžmenti artsai zalyan kargad akherxebs ro rats 9 tslis ganmolobashi ver uknes am sazgadobri maotskvos akhla bolomde aso tkvat daumaton ai daakhovebit es situatsia Իմ սախուրեպս ռոմ կոնդես կարգի սազուգադոյբրույ իմա ուծղբելի, իմ սախուրեպս իմիտոմ ռոմ ես արի ձարյամ նիշնոլովանի ռեսուրսի, ռոմ եշից իգի թավոտ դեպ սպուրս դա իտխոս ռոմ ամ արխիզգան, ամ մա ուծղբելիզգան Ես դիդի կոնցեպցի էր, ումելից արսեբովս կանույթարի բուլք էրկնեպշիք, սատաց դեմոկրատի ուլի ինստիտութի է վիշետգա, դե մե իմեդիմ կոնդա թավիդանած, դա ախլաց իմեդիմ ուղսը, ամծութասած մակսին իմեդիմ, ես առարիս իս սավուբարի ռոմելմած սազոգադոյբաշի ունդա գաղաց լիերոս սազոգադոյբրի ու մաուծղեպլիս իդիա, ան ունդա շեին արջունոս ես իդիա մայնց, չեմ թույս ձալիամ նիշնոլովանի է, ռոմ պրոցասի ռոմելից Կիտե ուպրո դրամատ ուլի գախադա, թյթոն ես իդիա, ամրված ես գանմա ուլու բաշի, մի ուխետավադի միսարոմ կանոնի ծիտո, մի ուխետավադի միսարո կոնցեպցիած գազրեբ ուլի, թիտքոս կոնդա ծալկե ուլադա միան եմ սորմ այս խոպիլի իս հացունդա խոպիլի խոտա, իս իղո պրակտիկուլատ էլաստի ուրի այի ամ պոլիտիկուրի բծոլիպիս, մի մարդաս այդանած դահացոյբոտն են իկետի խրեբոտա, գավիղսանությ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  եկուսիտույս գանմալուբաշի, ես գացիլ է միտ ումպրոմ զարդի գաղթա, իմի տովրոմ մարդո էրթի պոլուտիկ ուրի ձալ աղարի խողուկ է արենազէ, դա մոտի ասոտքոտ ամրված լիս գանմալուբաշի չոն խետավոտի Այ ես բզոլը գատմովի դաք դա, չյան ամաս ուղուրեպտ, դա ամաս ուղացրով դավոս ուղուրեպք գյոգիմ, տորով չյան արշեից լեբարում սազոգադոյբրի ու մաուցղեպլիս պրոբլեմատիկա դավինախոտմ խոլոտ այրաղացիս
გამოცდილების სივრცეში, რომ წარმოუსმინოთ მას რა. მაგრამ ფაქტია, რომ ამ პრობლემატიკით არის დახუნწრული ეს მაუწყებელი და დღეს ხდება ზუსტად ეს ვითარება. აი ეს პოლიტიკური ჯგუფები ცდილობენ, რომ საკუთარი ინტერესები შეინარჩუნონ. საბჭომ ძალიან კარგად იცოდა და მე პირადად ვიყავი იმ პროცესის მონაწილე და ერთ-ერთი თანაავტორი იმ კანონპროექტისა, რომელსაც 2011 წელსაც ვაწუხებდით პარლამენტს, 2012 წელსაც, აი ახლაც არჩევნების მერე შევაწუხეთ და დავიწყეთ ეს პროცესი, რაც შეიძლება მეტი საზოგადოებრივი ჯგუფის მონაწილეობით, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი გაჯანსაღებულიყო. არა, კარგი. იმიტომ რომ თუ ამას არ ვიტყვით, არაფერი კარგი არ არის. ისმენთ და დავასრულოთ ბატონო ზია. აქ არ არის მონაწილეობა, იმიტომ რომ მე გამოვშდი რუსთავი ორის კაცში, ბატონო გიორგი. მე ვსაუბრობ იმაზე, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის საბჭო, რომელიც იყო მთლიანად პოლიტიზებული, უნდა გარდაქმნილიყო ნორმალურ მართლა წარმომადგენლობით საბჭოთ. და ყოფილიყო იქ სრულიად დივერსიფიცირებული პოლიტიკური მონაწილეობაც, ამიტომ ჩავრთეთ იქ სახალხო დამცველის ინსტიტუტიც, ამიტომ გვინდოდა მეტი აქტიურობა ყოფილიყო საზოგადოებისა ამ პროცესში და დაწყებულიყო ეს მართლა საჯარო საზოგადოებრივი პროცესი. და ეს პროცესი უნდა დაიწყოს იანვრიდან, ეს ჩვენ ყველამ უნდა ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ეს პროცესი დაიწყოს, მაგრამ აი ეს ფონი, რომელიც ახლა სექტემბერში და ალბათ დაწმუნებული ვარ ოქტომბერშიც გადავა, სწორედ ამას ურტყამს. სწორედ ამისთვის არის მოწოდებული ეს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეა აქ მოისპოს. იმიტომ რომ თუ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლობითი საბჭო უნდა დაიშალოს და დამთავრდეს, ის არ უნდა შეიცვალოს მართლა წარმომადგენლობითი ნორმალური სამეურვეო საბჭოთი და იქაც უკვე ქართულ ოცნებას ბუნებრივია ის მართველი ძალა და ყველა მართველ ძალას ამის პრეტენზია უჩნდება ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ აქ არ არის ძლიერი დემოკრატიული ინსტიტუციები. ახლა გადაწყვიტა, რომ მოდი ჩემ საბჭოს მოვიყვან, მაგრამ იმ კანონით გაჭირდება საბჭოს მოყვანა, ამიტომ რა არის ყველაზე კარგი სიტუაცია, ავრიოთ, გავაკეთოთ დიდი აჯაბსანდალი და იქნება რაღაცა მოხდეს. ამ ამღრეულ წყალში დავიჭიროთ ის თევზი, რომელიც ჩვენ გვინდა. და მიიყვანეს საქმე აი ესეთ კრიზისამდე. ორივე პოლიტიკა, უკაცრავად ბატონო გიორგი, უკაცრავად. რა? ოცნება რა შუაშია, კანონი, რომელიც პარლამენტმა მიიღო, თქვენ ამზადებდით ამ კანონს, ამზადებდით და ზუსტად ჟურნალისტები. არა მარტო მე ვიღავ ერთ-ერთი თანაავტორი და ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავდა ამ კანონპროექტზე, დიახაც ვიბრძოდით იმისთვის, რომ საზოგადოებრივი იქ მარტო პრეზიდენტის გავლენა არ ყოფილა. არა მარტო პრეზიდენტის გავლენა და არა მარტო ერთი პოლიტიკური ჯგუფის გავლენა და იქ ყოფილიყო რაც შეიძლება ძლიერი წარმომადგენლობითობა და იქ ყოფილიყო სწორედაც ის ფინანსური გამჭვირვალობა, რომელმაც ასეთ კრიზისამდე არ უნდა მიიყვანოს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომ სექტემბრის თვეში 4 მილიონ ნახევარს კრედიტს ითხოვდა საზოგადოებრივი მაუწყებელი. და ის 32 მილიონი რაზე გაიფლანგა, იმაზე პასუხის მომკითხავი არავინ არ იყოს და პასუხის გამცემი არავინ არ იყოს. მადლობა ბატონო ზია. ეს არის მნიშვნელოვანი და მე უბრალოდ ამ შემთხვევაში არავისთან არ შევეცდები არანაირ პოლემიკას და მე მგონი თქვენც არ აქვს დიდი სურვილი რომ ვინმე პოლემიკა კიდე გაშალოს აქ ბატონო გიორგი, მაგრამ ერთ რამეს მე უბრალოდ ყველა მაყურებელს, ვინც ახლა უყურებს ამ გადაცემას, მოუწოდო რომ აი როდესაც დაიწყება პროცესი საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი სამეურვეო საბჭოს ფორმირების, რაც შეიძლება აქტიურად ჩავერთოთ ამ პროცესში და რაც შეიძლება ის ადამიანები, ის მოქალაქეები ავირჩიოთ და წარმოუდგინოთ საზოგადოებრივი პარლამენტს, რომელმაც უნდა არჩიოს იქიდან საუკეთესოები, რომელთაც ექნებათ სწორად გააზრებული, რატომ ჭირდება ეს ტელევიზია საზოგადოებას, რატომ ჭირდება საზოგადოებრივი მაუწყებელი ქვეყანას. აი თუ ამას ჩვენ მივახცევთ, ეს იქნება ყველაზე დიდი წარმატება და აი ასეთ ლოკალურ ხანძრებზე არ ვისაუბრებთ, რასაც აფუსმენდით უბრალოდ. იმაზე არ არის საუბარი, იყო თუ არა პოლიტიკური გადაწყვეტილება ქალბატონ იეკას და ბატონ დავითის გადაცემის დახურვა და მე მგონი არ არის უპრიანი ბატონი გიორგის რეპლიკა, რომ აქ ვინმეს ორმაგი სტანდარტები ქონდა, ყველამაც დიახაც დააფიქსირა და მე მგონი სხვა ბზი ადრე რომ ეს იყო ზუსტადაც პოლიტიკური გადაწყვეტილება. ამაზე ჩვენ არ ვდავთ. ამ ჩარევის შედეგად ჯერჯერობით რაც მოხდა ის არის, რომ თქვა თქვენ რომელი ჩარევის შედეგად ბატონო, კანონის დაწერის პროცესს გულისხმობ ადამიანი, ვინც ამ კანონს წერდა დღეს ოცნების დეპუტატია პარლამენტში და სხვა სიკეთე ჯერჯერობით ამ კანონიდან არ გამოსულა. თამარ კორძაიას თამარ კორძაიას ვუძლებთ მხოლოდ ის არის, რომ თურმე ის ამ კანონის დამსახურებით გახდა საქართველოს პარლამენტის წევრი. დიდი მადლობა. აკეთო წავიკითხოთ ეს კანონი, მართლა დავინახავთ, რომ არ ვიფიქროთ იმაზე, რომ შეიძლება თქვენ იანვრის შემდგომ, როდესაც დაიწყება ეს პროცესი, აღარ იყოს საბჭოს წევრი. მარტო ასე ნუ შევხედავთ, რომ ჩემს შემდგომ თუნდაც იყოს წარგუნდა.
Первое, что мне да, дидимат лобагада ухадо компания Olive Green, что у нас там финанса. Чем и нам дали упросить, чем мы слаем, как мы с чем утис, американский копилел, чикаеро, шипатон и Джон Макдональди. То чьи организации, мравалархемы, дипломатические институты. Ак мокмеде басит, эпсо официалурат, да, залиан серьезулат. Да, вы патиже, батун пайчаде срут, нахос, винар, чем и упросить, нам дулат. Да, плюс киде, информации с мотодебисатистром, Турме, чем и бизашули, мы мы цезда, рагаца, что далее мы интересуемся, если мы нахос, рогорик не бада, рано или та цик не бада. А когда нам динаре, мы мы дают кое тираме. Ром дрез, сакартвос мосахлеобас, агар ше узлия, либералури, мосахлеобис, эрти проценти, азрис гамам хатуэли, демагогиис мосмена. Сакартвос мосахлеобас, сунда, отходят храмати проценти, квис, Учёные информации из Мокета. А мы за Сицилиара истории. Калбатону Эка, Батону Давид. Кем Ица? Макдональд идеологи из Батаребели. Ромлебис, Тел, да, им мосахлебаста. Им. Макдональд идеологи из Кабаркуя. Сандамисек Макачев тебодет. Кем Ицаут? Халхис, сислис, Макдональд Политикури консенсус и халхшорис айспорт. Отхонзат схамати проценты, али, срулият маргинализебули, ткуэн смирда. Ткуэн и адгили, сазмолзе, арайс. Отхонзат схамати проценты сахалит, гет кутрон. Ткуэн, харт турбелеви. Роберт Самевру Сапчоши, Иси Албат Чвенс, Аутсгабельши, Сазгадеру Маутсгабельши, Эсарис, Миссим Раул Перонебис, Таубазе. Разец Калбатонек Астанертат, Чвен Конда Намдуила Цаубари, Роберт Америкис Эльчтан, Иси Еврок Авширис Эльчтан, да и Мазерзевар Медгесац Калбатонека, Тули Ром, Аутсилеблат Ундай Осмраул Перуани, да Аутсилеблат Эсори Адамияни, им Раул Перонебис, Нацели Ундай Ос. А я чем я азри, маграм. Я не знаю, Залиан Сасуруэль Ихнеба, истинный профессионал Висхилва, Рогоребиц, Ариан, Матони. Менеджмент из Пасхунсгевлубис, Даканебисуплеба, Хумгаут. Коко саршему утания, мы бера персвергет уйт. Органи хлеба, коко гам сахурдия. А че рогорган ви хлеба, ти сети адамец кандидатура, сромесат с ганц хадебац ги аршему утания. Герджеру. Хасе гевия. Мадлоба, калбатон додо кисмет, эрти цути. Медалием цухвар, ром дрес вер царму вадгине, сазука добрый маут, каблис танам шоу не бис интересаби, да шеведи уазру дискуссияши, бодиш лухти чемс коллегебс, Визиареб мата азр, сром исрац ак дрес хдебода, олат ми ухебелия. Да ми алба тави унда шемегаве бина, им провокации изган, ромелиц там увида дрес батони эмзар гогуат изган. Да ме ктховт, цайкит хот либералис, номери садац, кетеван сад губела швилис. Эсэ дайбеч деба да иктхуэн кавела китхуазе пасух сиповит да нахавт ту
რაგანცდებით ვართ დღეს ჩვენ იქ თანამშრომლები. ის ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში სტრესულ ვითარებაში ვიმყოფებით და მიგვაჩნია, რომ ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი საბოლოო ჩამოიშალოს და მოხდეს დისკრედიტაცია იდეისა. მაგრამ მე ვფიქრობ, მე ვიზიარებ ზვიადის განწყობას და იმედი მაქვს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი შედგება საქართველოში და იგი აუცილებლად ჭირდება ჩვენს საზოგადოებას. რას აპირებთ თქვენ ამ გადაცემებთან დაკავშირებით? ნებენ თქვენ თქვით, რომ ეს გადაცემები უნდა იყოს ეთერში. მე განვაცხადე. მე პირადად ჩემი აზრი მოგახსენეთ, რომ იმაჩნია, რომ აუცილებლად უნდა იყოს. როგორი იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯი? აპირებთ ამ კონკრეტული გეგმა გაქვთ, რომ დაუმტკიცოთ ხელმძღვანელობას, რომ ეს გადაცემები უნდა იყოს? მე როგორ მე განვაცხადე და მე მოახსენებ ბატონ ტყემალაძეს, რომელიც დღეს არის გენერალური დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი. მადლობა. ამის თაობაზე და მეტი უფლება მოსილება მე არ გამაჩნია. მადლობა. დავით გისმენთ. მე და მადლობა უთხრა ჩემ კოლეგებს აქ საიმისოთ, რომ ჩვენ შორის идеологиურ და სხვა ტიპის განსხვავებს არ შეუშლია ხელი გამოხატათ солидарობა არა იმდენად ჩვენ მიმართ პიროვნულად ამდენადაც იმის გამო რომ მათ განმარტეს ჩვენი გადაცემები ისე როგორც მე მესმის ისინი და ეს გააკეთეს ისევში პროფესიული კრიტიკის ენით ჩვენ ესენ არ გვესმის ხშირად ისე საერთოდ არ გვესმის ხოლმე და მით უმეტეს რომ მედია სივრცეში არ ესმის ესენა გვესმის ზეცართავის სახელები ძალიან ძიმე ხო ბატონ ირაკლიც იშველებდა მივესალმები რომ მის დედმამიშვილი ლაპარაკობს რადიკალურად განსხვავებული ენით რომელიც უნდა ისმოდეს ხშირად რაც შეეხება ჩემს განწყობას ალბათ ახსენა. ჩემი განწყობა ალბათ განსხვავდება საზოგადოებრივი მაუწყებლის თანამშრომელთა განწყობისგან. მე საბჭოთა ლაგერების მორალის განწყობა მაქვს. ნუ ელოდები, ნუ მოითხოვ და ნუ გეიმედება. აი ესე ვარ ახლა. მადლობა. და ეკა. ხო, პეტახები დათოს აბსოლუტურად ყველაფერში, აღარ გავიმეორებ. და უბრალოდ მე მინდა ჩემი პოზიცია გამოვხატო იმასთან დაკავშირებით, რომ შეურაცხყოფელია, როდესაც ისეთი უფროსი ხსნის, როგორც თამას ტყემალაძეა. შეურაცხყოფელი იქნება ჩემთვის იმ ტელევიზიაში დაბრუნება და უფროსად ისეთი ადამიანის ყოლა, როგორც თამას ტყემალაძეა. ამიტომ მისი რაღაცა პერიოდის, არ ვიცი რა ფუნქციას შეასრულებს, რა თქმა უნდა, მე იქ არასოდეს არ დაბრუნები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია უფროსად ვიყავს. და ეს ადამიანი არანაირ კრიტერიუმს არ აკმაყოფილებს, რომ იყოს საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელი. ეს არის ჩაულებრივი რაღაცა საბჭოთა დროინდელი პირველი არქის ერთ-ერთი რიგითი თანამშრომელი, რომელიც რაღაცა შემთხვევითობით და ბორდის დიდი ხელშეწყობით ან ხათუნებერძენიშვილი. მე ძალიან კარგად იცით, ქაბატონ დოდო, მე მგონი თქვენ ჩემი დამოკიდებულება და ჩემი პოზიცია. და მე არ დამიტოვებია ჩემი პოზიციას საზოგადოებრივი მაუწყებელი, იმიტომ რომ ეს ადამიანები არ ჩარეულან ჩემ საქმიანობაში და არ მე მქონდა სრული თავისუფლება მათ პირობებში გამეკეთებინა ის, რასაც ვაკეთებდი, რაც არ მაქვს აი ახლა. და ეს არის ძალიან დიდი განსხვავება და მათ გიაჭანტურეს ლიხსაკეთ და ლიხსაკეთ არ აღუდგენია გადაცემა და ეს რა ქვია მე მგონი არც ერთი იმით გეკამათები მაგ ხო დეგრადირების დონე არის დეგრადაციის დონე რომელიც რომელსაც ხედავთ ჩვენ ამ ხელმძღვანელების დონეზე ხელმძღვანელების სახით არის აი შეუქცევადი პროცესი თითქმის და მე არ ვიცი სად შეიძლება გაჩერდეს ეს და როდის შეიძლება შემოგონების პროცესი დაიწყოს. ბატონო, როგორი იქნება შენი შემდეგი ნაბიჯი? მე არც მე კონსულტაციას გავივლი იურისტებთან თუ მაქსიმალურად ყველა სამართლებრივ ბერკეტს გამოვიყენებ, მაგრამ ტელევიზიაში რომელიც ხელმძღვანელი არის თამას ტყემალაძე, მე არასოდეს არ დაბრუნდები. დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს საზოგადოებრივ მაუწყებელზე. კრიზისია და ეს კრიზისი ჯერჯერობით რჩება და არ ჩანს გზა როგორ მოგვარდება ის. დიდი მადლობა ყველა ჩვენ სტუმარს, არჩევანი ამით დასრულებულია. ჩვენ გემშვიდობებით მომდევნო კვირამდე. ნახვამდის.